ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. გადაცემის სპონსორია ხალხ ბანკი. გაზახური ხალხ ჯგუფის წევრი. მშვიდობის. ეს 21 დეკემბერია, კუჩაბათი დღე, გვიყურებთ ტელეპიროზე. BMG-ს ერთ-ერთი წარმომადგენელი და ამ პროექტის ავტორი გიორგი საკაძე ვარ. აქვს პატივი ამ კუჩაბათ დღეს მორიგი საქმიანი დილა წარმოგიდგინოთ. ეს გიორგი კვირიკაშვილის მთავრობას ნდობას გამოუცხადებენ. სოციალ არაფერი მოასწავებდა ნებებს, რომელიც საამოს თბილისის პარლამენტის საკომიტეტო დარბაზში საპარლამენტო ოპოზიციასთან შეხვედრებს მოყვა. ეს დამტკიცება რომ არ იქნებოდა მთავრობის დამტკიცება ფორმალური, როგორც ეს მრავალი წლის განმავლობაში ხდებოდა, ყველამ ვიცოდით, თუმცა ნებებზე, გადაჭარბებულ ემოციებზე და მოსაკლისებულ თმენის ვალდებულებაზე თუ პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილის ბოდიშის მოხდა დასჭირდებოდა, ამას არავინ ელოდა. პოლიტიკური გადაცემები კიდევ ბევრ ეთერს და ეთერებს გადაცემებს მიუძღვნიან ამ თემებს. არც მე დავრჩები ვალში Forbes-ის თუ ჩვენი სხვადასხვა მედია პლატფორმებიდან ჩემი პირადი მოსაზრებები გაგიზიაროთ ამ თემაზე. რომელმაც ეს ზომ დააფრთიანა გუშინ კვირიკაშვილის გადადგომაში მომლოდინე მისი ოპონენტები და მოწინააღმდეგეები. სხვათა შორის ეს არ ეხება მხოლოდ პოლიტიკურ ოპოზიციას. კვირიკაშვილს მოწინააღმდეგეები არც საკუთარ გუნდში აკლია სახელად ქართული ოცნება. მოდივე ჩემთვის გაცილებით კომფორტულ ეკონომიკის თემებს დავუბრუნდები, თუმცა პირობას გაძლევთ კვირიკაშვილის თემაზე აუცილებლად მექნება საუბარი პირდაპირ ეთერში და Forbes-ის ფურცლებიდან უახლოეს მომავალში. ერთი რაც დაზუსტებით ვიცით, ქალბატონებო და ბატონებო, 1 იანვრიდან პრუდენციული ნორმების გამკაცრება, გაკოტრების თეორიულ დაშვებებსაც უკავშირდება, გადამხდელების სახსრების დაცვის მიზნით. პირველ ტალღაში 3 ბანკი მოხდა, ეს გახლავთ TBC, საქართველოს ბანკი და Liberty, 2.5% პირველი 2, ხოლო Liberty 1.5%. ეს არის სისტემური ბანკების ბუფერი სრულად 4 წლიან ვადაში უნდა შეივსოს. პირველი ეტაპი კი სწორედ 2018 წლის ბოლოს უწევს 1%-ის დამატება ევალება TBC ბანკს და საქართველოს ბანკს, ხოლო 0.6%-ისა Liberty-ს, რომელიც სისტემურებთან სოციალური ვალდებულებების მომსახურების ნიშნით მოხდა. ამ დროისთვის ბანკებს კაპიტალის ადეკვატურობის 10.5%-იანი კოეფიციენტი მოეთხოვება. რამდენიმე კოეფიციენტი მოქმედებს პარალელურად ბაზელ 1, 2 და 3-ის ფაქტებში, ხოლო 1 იანვრიდან ეს ყველაფერი იხვეწება და საქმე მხოლოდ ბაზელ 2 და 3-ის პირობების დაცვასთან გვექნება. სხვათა შორის Fitch-ის გუშინდელ რეიტინგს მყისიერად გამოეხმაურა ბანკი ქართულ, რომელიც რომ კაპიტალი ამ ბანკს საკმარისი მეტი აქვს და ისინი არ იზიარებენ სარეიტინგო სააგენტოს პოზიციას რისკებთან დაკავშირებით, რომელიც რაც მას გუშინ ქართულთან მიმართებაში დააფიქსირეს. სხვა შორის ეს არ არის ერთადერთი ინფორმაცია, რაც ბანკ ქართულს უკავშირდება. რამდენიმე კვირაა ჩვენი სხვადასხვა წყარო კერძო თუ საჯარო სტრუქტურებში გვიდასტურებს
რომ მიდის აქტიური მოლაპარაკებები Liberty Bank-ის მიერ ქართულ ბანკის შეძენაზე. ეს ის Liberty Bank-ია, რომელიც რამდენიმე კვირის წინ კომპანია Honeywell Partners-მა შეიძინა, რომლის მთავარი აქციონერი და მმართველი პარტნიორი ირაკლი რუხაძეა. ის კი თავის მხრივ წლებია პატარკაციშვილების აქტივების დიდი ნაწილის მმართველია. ბადრი პატარკაციშვილი სიცოცხლეშივე და მისი გარდაცვალების შემდეგ. ესეც არ არის ერთადერთი ინფორმაცია Liberty Bank-ზე, რომელსაც აქვს ამბიცია სიდიდით მესამე ბანკად ჩამოყალიბდეს საქართველოში. ჩვენი ინფორმაციით, თავად Liberty Bank-ში მიდის საკმაოდ აქტიური კონსულტაციები საერთაშორისო საფინანსო კომპანია For Finance-თან შესაძლო პარტნიორობაზე Liberty Bank-ის შიგნით. ჩვენი ინფორმაციით, Liberty-ს დაახლოებით 50% შეძენაზე ინტერესი For Finance-ის სათავო ოფისმა გამოხატა. ვინც არ ხართ საქმის კურსში, გეტყვით, რომ For Finance-ის საერთაშორისო გლობალური ფინანსური ინსტიტუტია. იგი 2008 წელს დაარსდა და ამ დროისთვის უკვე 5 მილიარდ ევროზე მეტ პორტფელიოს ფლობს, რითაც 15 მილიონზე მეტ მოხმარებელს სხვადასხვა ონლაინ და დიჯიტალ მომსახურებას უწევს. ხო, და კიდევ გასახსენებლად, რომ მთელი სურათი უკვე დაინახოთ, ლადო გურგენიძე, რომლის სახელსაც უკავშირდება Liberty Bank-ის ფეხზე დადგომა და შემდგომ წარმატებით გასხვისება. ისე წინასწარი მონაცემებით, რაც ვიცი 2017 წელსაც Liberty Bank-ი საკმაოდ წარმატებით ჩახურავს. მოკლედ, ლადო გურგენიძე სწორედ აი ამ For Finance გრუპის სამეთაურეო საბჭოს თავმჯდომარე გახლავთ. საბანკო ბაზრის მიმოხილვის ამ ნაწილს ეროვნული ბანკის ინფორმაციით შევაჯამებ. მიმდინარე წლის ნოემბერში საქართველოში მოქმედი კომერციული ბანკების წმინდა მოგებამ 48 მილიონი ლარი შეადგინა, რაც 13.700.000 ლარით მეტია გასული წლის ნოემბრის მაჩვენებელზე. იანვარ-ნოემბერში ჯამში კომერციული ბანკების წმინდა მოგებამ 717 მილიონი შეადგინა. აქ ზრდა გასული წლის ანალოგიურ 9 თვიან, უკაცრავად 10 თვიან პერიოდთან შედარებით არის 26.5%-იანი, ანუ ზრდა. მიმდინარე წლის იანვარ-ნოემბერში კი ბანკებმა მოგების გადასახადის სახით სახელმწიფო ბიუჯეტში 69 მილიონი ლარი გადაიხადა. კიდევ მივაგენით ქართულ ბიზნესში მიმდინარე ამბებიდან საინტერესოს თქვენთვის დილა ადრიან 2010 წლის შემდეგ პირველად კომპანია ამალთეას აქციებზე გარიგება დაფიქსირდა. GBC-ის ინფორმაციით არასაბირჟო გარიგებით კომპანიის 187.300 აქცია გაიყიდა, რაც კომპანიის 31.8% წილის შესაბამისია. როგორც მოგახსენებთ, ინფორმაციას GBC ავრცელებს. პაკეტის ღირებულება 103.015 ლარი გახლავთ და გამოდის, რომ 1 ლარის ნომინალის 584.511 აქცია მას ჯამში აქვს გამოშვებული. ამალთეას სამი მსხვილი და ათეულობით წვრილი აქციონერი ყავს. კომპანიის მაჟორიტარი აქციონერები არიან გიორგი ნემსაძე, მანანა მიმინოშვილი და კახაბერ ჩოჩია. ხოლო ამ კომპანიის პრეზიდენტია ექს-პარლამენტარი და ბიზნესმენი ზურაბ ცკიტიშვილი. მოკლედ მოკითხვები და წარმატებები ამალთეას ერთ-ერთ პირველ მზის პროდუქტების კომპანიას საქართველოში და თბილისში. ჩვენი ეკონომიკის მეტადრე კაპიტალისტურ რეესურსებზე გადაყვანის შემდეგ ყველა სხვა აქციონერებს, საკონტროლო პაკეტის მფლობელებს თუ მინორიტარებს და ეს მხოლოდ დასაწყისია. უამრავი ინფორმაცია გელით წინ, რომელიც BMG-ს გუნდმა თქვენთვის მოამზადა. 21 დეკემბერის დილას საქმიანად ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად იწყებენ შალვა ცხაკაია, საქართველოს დამსაქმებელთა ასოციაციის იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე, უსუდან რამაზაშვილი ფრეგოს გენერალური დირექტორი, ნინი ლონგურაშვილის სტუმარი, საქართველოს ენერგების საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის მენეჯერი სალომე ნანებაშვილი იქნება. მარიამ ადამია დავით რამაზაშვილს გრეიფის გაყიდვების მენეჯერს მასპინძლობს. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა ტევ პირველზე. ფინანსთა მინისტრის თქმით, DRG-ს დაბრუნება განსაკუთრებით მნიშვნელოვანი მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობისთვის იქნება. Citroën-თან დაკავშირებით განცხადება საფრანგეთის საელჩომაც გაავრცელა.
საქართველოს პარლამენტში კი განახლებული სტრუქტურით მთავრობის დამსადგმელად ქუთაისში ემზადებიან მინისტრების საკომიტეტო მოსმენები გუშინ შედგა დღეს უკვე ქუთაისისკენ ჰერი მედიას და პოლიტიკოსთა კრიტიკული მასა სრულად მობილიზებულია დასავლეთ საქართველოს დედაქალაქში. სანამ ცენტრალური მთავრობის წევრები ნდობას დეპუტატებისგან კიდევ ერთ გზის მიიღებენ დედაქალაქის მაცხოვრებელთა უმრავლესობის მხრიდან ნდობის მანდატით აღჭურვილმა კახაკალაძემ გუშინ მთავრობის ხდომაზე დედაქალაქის მთავრობის ხდომაზე ტრადიცია არ დაარღვია და Facebook Live-ით გახსნა შეკრება. თბილისის მთავრობის ხდომიდან სიახლეებით და ვთქვათ რომ არა მხოლოდ სიახლეებით და რა არის ეს არასიახლეები. ანა ლაპიაშვილი შემოგვიერთდება. დილამშვიდობის გიორგი, მე ვესალმები მაყურებელს. გუშინდელი დღის წესრიგით გათვალისწინებული საკითხების განხილვამდე დედაქალაქის ხელმძღვანელმა ძირითადად წინა საახალწლო სამზადისის და დაგეგმილი ღონისძიებების შესახებ გაგვაცნო ინფორმაცია, რასაც უკვე ქუჩების საცობებისაგან გათავისუფლების გეგმისთვის თამდევი პროცედურებიც მოყვა. ყვითელი მიკროავტობუსებისათვის რამდენიმე ქუჩაზე ყველგან გაჩერების შესაძლებლობა შეიზღუდება, ანუ თლად ხელის დაქნევაზე ვეღარ გააჩერებენ. მგზავრებისათვის ტრანსპორტი მხოლოდ საგანგებოდ მოწყობილ გაჩერებებზე შეჩერდება, რისთვისაც თავად ეს არსებული გაჩერებებიც გაფართოვდება. და მე როგორც ვხვდები კიდევ კალაძის დავალებით, რომლის ადრესატებიც ვიცემერი და მისი მოადგილე გახდნენ, დაწესდება ასე კონკრეტული საათები, როცა სადისტრიბუციო კომპანიების მანქანები იმოძრავებენ. მოусმინოთ კალაძეს. და ბატონ ირაკლი ხმალაძეს და ხალბატონ მაია ბითაძეს დავავალო სადისტრიბუციო კომპანიებთან თანამშრომლობა, რაც შეიძლება ძალიან სწრაფად მოხდეს შეხვედრა, ჩაინიშნოს შეხვედრა და ანალოგიურად რო დავიწყოთ მოლაპარაკებები მათთან, რომ დღის განმავლობაში იყოს კონკრეტული საათები, როდესაც მათ ექნებათ შესაძლებლობა ქალაქში გადაადგილების, რადგან ჩვენ საუბრობთ საცობების მოწესრიგებაზე, ეს რა თქმა უნდა არის კომპლექსური პრობლემა და ამას სჭირდება მასშტაბური მიდგომები. მთელ ამ პროცესებში შინაგან საქმეთა სამინისტრო და საპატრულო პოლიციაც აქტიურად იქნება ჩართული, ამბობს თბილისის მერი. კახაკალაძის მხრიდან დავალების ადრესატები ასევე გახდნენ არქიტექტურისა და ზედამხედველობის სამსახურებიც, რომლებმაც თავის მხრივ დეველოპერული სექტორის წარმომადგენლებს უნდა დაავალდებულონ სამშენებლო მოედნებზე სატვირთოების სამრეცხაოები მოაწყონ მომავალში, ან უკვე არსებულებს დაამატონ და შესაბამისად სამშენებლო მასალების მზირი ტრანსპორტი, ქუჩების გამტალახიანებლები აღარ იყვნენ. მოკლედ ასეთი ამბები გვაქვს თბილისში, კახაკალაძემ გუშინდელ მთავრობის ხდომაზე ძირითადად სწორედ ამ თემებზე ისაუბრა. ქალაქის დასუფთავება მოწესრიგების სამუშაოებშიც ბათუმშიც არ ჩამორჩებიან იდეაში კოლეგები დედაქალაქს. ლუდის, გაზიანის სასმელების, ზეთის, იოგურტის, მინერალური წყლის და კეჩუპის 1000-ზე მეტი ბოთლი ამოიღეს ბათუმში მაიაკოვსკის ქუჩიდან სანიაღვრე არხების დაწმენდისას. რთული მისახვედი არ უნდა იყოს, რომ ნაგვისეს მასა სანიაღვრე არხებში თავისით არ ხდება. ბურთები, პლასტმასის 1000 გვარი დასახელების ჭურჭელი და მრავალი სხვა რა უნდა ამას ყველაფერს სანიაღვრე არხებში რთული წარმოსადგენი არ უნდა იყოს. ბათუმის წყლის წარმომადგენლები ამბობენ, რომ გზა ლუდისა თუ სხვა გაზიანის სასმელების სუფრიდან სანიაღვრე არხებში მოხვედრისას საკმაოდ მარტივია. ამას თავად მოსახლეობა აკეთებს. მათ შორის ის ადამიანები წვიმიანობისა სანიაღვრეების გამტარუნარიანობის გამო ქუჩები, სახლები რო ეთბორებათ და სრულიად გასაგები მიზეზებით ჩივილს რომ მიყვებიან ხოლმე ან Facebook-ზე კლავიატურის ლომობას ლამობენ. აჭარის ტელევიზიის ინფორმაციით, რომლის მიერ გავრცელებულა ეს ფოტომასალასაც ახლა გთავაზობ, ჩახერგილი არხი სრულად ჯერ კიდევ გაწმენდილი არ არის, რადგან რიგ მონაკვეთებზე კერძო მესაკუთრეების ეზოებია და სამუშაოების დაწყება მათთან შეთანხმების გარეშე ვერ ხერხდება. დასუფთავების პროცესში ზოგიერთ ადგილას არხის ზედაპირის ამოჭრაც კი გახდა საჭირო.
ბათუმის მერია ამავე დროს მოსახლეობას მოუწოდებს, რომ თავი შეიკავონ საყოფაცხოვრებო ნარჩენების დაყრისგან, არ დაანაგვიანონ ქალაქი და მოუფრთხილდნენ გარემოს. ისე კაცმა რომ თქოს, გაფრთხილებაც არ უნდა იყოს ამისთვის საჭირო, მაგრამ ამ კადრების შემხედვარეს ამ შედეგის შემოქმედათვის გონივრული სასჯელის მოფიქრებაც ალბათ საჭიროა. თუმცა ფაქტია, რომ ამ ნაწილშიც არსებობს გარკვეული რეგულაციები. ეს დანაშაული რეგულირებადია და ნამდვილად დანაშაულია. გარემოს დაბინძურებისათვის 8 თვეში ქვეითმა ინსპექტორებმა 3693 საჯარიმო ოქმი გამოწერეს. ჯარიმების საერთო თანხამ კი 361470 ლარი შეადგინა. თბილსერვის ჯგუფის ინფორმაციით 3693 სამართალმდღოვი პირიდან 1305 უცხო ქვეყნის მოქალაქე იყო. ამასთან სამსახური ამბობს, რომ არსებული მდგომარეობით სხვადასხვა სახის ნარჩენით გარემოს დანაგვიანებისათვის დაჯარიმებულია 3598 ფიზიკური და 95 იურიდიული პირი. ოღონდ ეს თბილისის მონაცემებია. ფაქტია, საჭიროა, რომ ასეთი რეგულაციები არსებობდეს, მოქმედებდეს და რა თქმა უნდა, შესაბამისად მას უნდა გქონდეს ეფექტი. რადგან არსებობდა იცი რა არის კიდე მთავარი, რომ რეალურად კიდევ ერთხელ მნიშვნელოვანი ანა უნიშნოთ, რომ ჩვენ საუბრობთ ადამიანებზე, რომლებიც ყველაზე მეტად ზარალდებიან და წუხან იმ დატბორვის გამო, რომელიც ნებისმიერი მოცულობის მოსულ ნამქერს ნალექს უკაცრავად, ნალექს უკავშირდება აჭარის დედაქალაქში. შესაბამისად, არსებობენ ადამიანები, რომლებიც ვერ ხვდებიან და ვერც იაზრებენ ვატყობ რას აკეთებენ, უბრალოდ რას აფუჭებენ, როცა საკუთარ ქალაქში ან თუნდაც მასპინძელ ქალაქში ვანდალობენ. არ ვიცი რა მიზნით და რა ინტერესით შეიძლება გაუჩნდეს ზურვილი ადამიანს ცეცხლი წაუკიდოს პალმას. მაგრამ აი ბატონო ფაქტი. და ესეც ბათუმია. ამის შემდეგ ადგილზე მოდის უკვე საპატრულო პოლიცია, ადგილობრივი, რომელიც შესაბამისი სახანძრო დამხმარე საშუალებებით, რომელიც პორტატულია და ყველა პატრულის მანქანაშია განთავსებული, ახერხებს, რომ ჩააქროს ხანძარი, რომელიც პალმაზე გაჩნდა. 1-2 ადგილობრივი ეხმარება მას იმ პლასმასის ბოთლით, რომელსაც სავარაუდოდ მე კვლავ იქვე სადმე მოათავსებენ და შემდეგ ბათუმი კვლავ დაიტბორება. ყველაზე პრობლემატური ამ ამბავში და ამ კადრების ნახვისას ჩემთვის პირადად მაინც ის იყო, რომ გაცილებით მეტი იყო ადამიანი, ვინც საკუთარი მობილურით იღებდა, როგორ იწოდა პალმა, ვიდრე ისინი, ვინც თუნდაც ეხმარებოდნენ ან არ დაელოდნენ პატრულს და შეეცადნენ, რომ სახანძრო ბრიგადის მოსვლამდე მაინც ჩაექროთ აღნიშნული არ ვიცი რა უწოდო რა რაღაცა უგვანოს მიერ გაკეთებული იმედი მაქვს რომ მას შემდეგ რაც პატრულმა ჩააქრო აბსოლუტურად სპეციალურად დამწვარი პალმა ეხა იმედია გამოჩნდებიან სოციალურ ქსელში ან სხვა საშუალებებით ადამიანები რომლებიც იტყვიან რომ შუა ზამთარში პალმა თავისით აალდა არც ასეთი სასწაულები ხდება და არწმუნებული ვარ. თქო ცეცხლის გადმოსვლას ბათუმის შუა ცენტრში პალმაზე არ ამგონია რომ ვინმე წინასწარ მეტყველებს. ან ხედავდეს, მაგრამ ფაქტია რომ მასშტაბით ხდება და ამ ყველაფერს და ეს სასჯელის იმსახურებს საქართველოს არსებული კანონმდებლობითაც. მოკლედ ასეთი ამბებია. იმედია უფრო მეტად პოზიტიური ამბები გვექნება ბიზნესი ახლების ნაწილში და სულ რამდენიმე წამში გავაგრძელებთ ეთერს. პარლამენტი ministrთა კაბინეტს ნდობას დღეს გამოუცხადებს. გუშინ კი დეპუტატებმა ministrობის კანდიდატებს მოусმინეს. განცხადებები უხვად იყო მათი ნაწილი ტელეპირველის მაყურებელმა, ახალ ამბებში ნაწილი კი საქმის კურსის ეთერში უკვე მოისმინა. მაინც რამდენიმეს გამოვყოფთ საქმიანი დილისთვის ადამიანებმა 2016 წლის ხელფასთან შედარებით 2017 წელს ნაკლები ხელფასი აიღეს. ამის შესახებ ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების ministrობის კანდიდატმა დიმიტრი ქუმსიშვილმა საკანონმდებლო ორგანოში ევროპული საქართველოს წევრის ხათნა გოგორიშვილის
კითხვაზე საფასუხოდ განაცხადა. ქუმსიშვილის თქმით, შინაგან საქმეთა სამინისტროს გარდა პრაქტიკულად ყველა სამინისტროში სახელმწიფო ანაზღაურება შემცირებულია. გოგორიშვილმა კი თავის მხრივ აღნიშნა, რომ 15 სამინისტროდან მიღებული ინფორმაციით 71 თანამდებობის პირზე წლის განმავლობაში 5,101,776 ლარი გაიცემა, აქედან 50% სარგოა, 45% დანამატი, ხოლო დარჩენილი 5% პრემიაა. და პრაქტიკულად შემდგირე და საშუალო ბიზნესო კლება აქვსო და ესტონურმა მოდელმა რა მოგიტანათო. ჩვენ კერძო სექტორს მივეცით კაპიტალი, რომელიც კერძო სექტორს ჭირდება იმისათვის, რომ მათ მოახდინონ რეინვესტირება, იმისათვის, რომ ისინი გაძლიერდნენ, იმისათვის, რომ მათ შექმნან შესაბამის სამუშაო ადგილები და სწორედ ეს უწყობს კერძო სექტორს და მათ შორის მცირე და საშუალო ბიზნეს ხელს. რა და საშუალო ბიზნესის წილი მცირდებაო, არ ვიცი ბატონო ზურაბ, ჩვენმა თანამშრომლებმა გადაამოწმეს და მინდა გითხრათ, რომ მცირე და საშუალო ბიზნესის ზრდა გვაქვს წელიწელთან შედარებით 18-19%-იანი ზრდა გვაქვს. მესამე კვარტალი 1 წუთი, ამიტომ ნუ შეგყავთ მოსახლეობა ნუ შეგყავთ. ძალიან ეკონომიკა შემცირებულია და საქმეც ძალიან კვარტალთან უავიღოთ, წელიწელთან უავიღოთ, მცირე და საშუალო ბიზნესი იზრდება. აქ თუ ჩვენ გვაქვს საქმე იმასთან, რომ მთლიანად ეკონომიკაში დიდი ბიზნესის წილი უფრო სწრაფად გაიზარდა, ვიდრე მცირე და საშუალო ბიზნესის წილი, აქ მე მგონი დანაშაული არ არის. ახლა ვერ მივალთ და ვიღაცებს ასე ვთქვათ ვერ დავახჭობთ, იმიტომ რომ ისინი ასე ვთქვათ გაიზარდნენ უფრო მეტად ვიდრე მცირე და საშუალო ბიზნესი. საქართველოს პრემიერ-მინისტრი მიმდინარე წელს სხვადასხვა მიმართულებით აქციზის მატების მიზეზებსაც განმარტავდა პარლამენტში. ის ამბობს, რომ მოგების გადასახადის განულების შემდეგ მთავრობას სჭირდებოდა ფულის რესურსი, მხოლოდ მთავრობის ოპტიმიზაციით კი საკმარისი რესურსი ვერ გამოიძებნა. მისივე განმარტებით, მოგების გადასახადის რეფორმის გარეშე ქვეყანაში ბევრად უარესი ეკონომიკური მდგომარეობა იქნებოდა, ვიდრე დღეს არის. განცხადებები პარლამენტში დღგ ზედმეტობების ავტომატური დაბრუნების სისტემასთან დაკავშირებითაც გაკეთდა. მამუკა ბახტაძის თქმით, ის მომავალი წლიდან ამოქმედება. ფინანსთა მინისტრი ამბობს, რომ დღგ-ის დაბრუნება განსაკუთრებით მნიშვნელოვანი მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობისთვის არის. განმარტებების გაკეთება მას საქართველოს რკინიგზასთან დაკავშირებითაც მოუხდა. საქართველოს რკინიგზის ფასიანი გავალდები ივაჭრება ლონდონის საფონდო ბირჟაზე. საფონდო ბირჟა არის ყველაზე კარგი ინდიკატორი, თუ როგორ ფუნქციონირებს მოგებაზე ორიენტირებული კომპანია და მინდა ყველას შევახსენო. საქართველოს რკინიგზა გახავთ საუკეთესო, როგორც პროსტავშთა სივრცეში, ასევე აღმოსავლეთ ევროპაში. მათ შორის შემოსავლებზეც საქართველოს რკინიგზის საოპერაციო მოგება გახავთ საუკეთესო 2014-2015-2016 წლებში საქართველოს რკინიგზის ისტორიაში. საავტომობილო შესყიდვებში მგლური კონკურენცია და არანაირი შეთანხმებები არ არსებობს. ამის შესახებ შესყიდვების სააგენტოს ხელმძღვანელმა განაცხადა. ლევან რაზმაძე გამოეხმაურა კომპანია Citroen Georgia's მიერ ბოლო პერიოდში გააქტიურებულ განცხადებებს იმის შესახებ, რომ კომპანიები ტენდერებში შეთანხმებულად მოქმედებენ. ტენდერებში დაბალ კონკურენციაზე საუბრობს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს, თუმცა ლევან რაზმაძე ამ მოსაზრებას არ ეთანხმება. ეს ბიზნესი არა თუ გარიგების, არამედ პირიქით მგლური კონკურენციის პირობებში არის და იქ გარიგებაზე საუბარი კი არა, პირიქით დიდ კონკურენციაზე არის უფრო საუბარი ვიდრე გარიგებაზე. აქედან გამომდინარე ის ბრალდებები, რომ ვიღაცას ურიგდება, ეს არის გამორიცხული და თუ ამის ვინმეს დადასტურება უნდა, კიდევ ვიმეორებ, გამჭვირვალეა ყველაფერი, ამას უნდა უწყოდეს წინ სერიოზული კვლევები და ეს სერიოზული კვლევები აუცილებლად გაკეთდება, როდესაც კონკურენციის სააგენტო ამის მოკვლევას დაიწყებს და აქედან გამომდინარე ნათელი მოეფინება ყველაფერს. ასე რომ ის რაც დღეს მუსირებს აბსოლუტური ტყუილია და აბსოლუტურად არ ვეთანხმებ. Citroen-თან დაკავშირებით განცხადება საფრანგეთის საელჩომ გუშინ გაავრცელა. ამ განცხადებაში აღნიშნულია, რომ კომპანია Citroen საქართველოს არ შეიძლება დაკავშირებული იყოს Citroen-ის ბრენდთან, ვინაიდან არ იყო და არ არის სამართლებრივი კავშირი ავტომობილს Citroen-თან და ამ იურიდიულ პირს შორის Citroen SA უარყოფს ნებისმიერ კავშირს კომერციულ შეთავაზებებთან, რომელიც გაკეთებული იყო კომპანია Citroen საქართველოს მიერ საჯარო ბაზრების კონტექსტში. ეს საელჩოს მიერ გავრცელებულ განცხადებაში აღნიშნული.
სასტუმრო ბილთმორმაკი ქართული ბრენდის დღე 2017 უმასპინძლა. წელს ცერემონიალმა უკვე მეხუთედ უმასპინძლა გამარჯვებულ ბრენდებს თავის მხრივ, სადაც 7 ძირითად ნომინაციაში 37 გამარჯვებული ბრენდი გამოვლინდა, მათ შორის მოხვდა PSP ჯგუფი, იმედის კლინიკა, აჭარის მოდის კვირეული, შატო მუხრანი და სხვები. ამ პროექტის მიზანია თავის მხრივ ხელი შეუწყოს ქართული ბრენდების ფორმირებას და პოპულარიზაციას შიდა და გარე ბაზარზე. ეს იქნება ქართული ბრენდის მეორე ჯილდო, რომელიც ჩვენს ორგანიზაციას იმედის კლინიკას გადმოეცემა. ძალიან ამაყები ვართ და თან პარალელურად გვესმის ის დიდი პასუხისმგებლობა, რაც არის ორჯერ ვთქვათ ამ ბრენდის ლაურეატობა. ეს ჩვენთვის ძალიან დიდი სტიმულია და ვეცდებით, რომ ეს იმედები გავამართოთ მომავალში. ძალიან მეამაყება, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დაჯილდოება და მე ვფიქრობ, რომ ყოველთვის ყველა იმ ჯგუფისთვის და კომპანიისთვის საამაყოა, იმიტომ რომ ნამდვილად ქართულ სახეებს არჩევს, ქართულ კომპანიებს აძლევს საშუალებას, რომ განვითარდნენ. ძალიან მიხარია, რომ აჭარა Fashion Week-ს ანიჭებენ დღეს ქართული ბრენდის წოდებას. ძალიან კოლოსალური შრომა გვაქვს ამაში ჩაადებული. ძალიან დაგვეხმარა, რა თქმა უნდა და მხოლოდ მაშინ გადავწყვიტეთ ჩვენ აჭარა Fashion Week-ის დაარსება, როცა აჭარის მთავრობა ბათუმის მერია საკრებულო დაგვიდგა გვერდში. პრეზიდენტის სიახლეებში კიდევ ბევრი საინტერესო ამბავია, თუმცა ეს უკვე მეორე კოლაჟიდან უნდა გავიგოთ, იქამდე სავალტო მიმოხილვით გიორგი გვერდება. ლარი გუშინ კიდევ გამყარდა, ოფიციალური კურსით დოლარის ფასმა 2 ლარი და 52 თეთრი შეადგინა უკაცრავად, გაუფასურდა ევროც 2 ლარი და 99 თეთრი ღირს. ლირა შესაძენად 65 თეთრი დაგჭირდებათ, ფუნტ სტერლინგის ღირებულება კი 3 ლარი და 38 თეთრი გახლავთ. კრიპტოვალუტებზე ვრცელ მიმოხილვას შოთა ცოტა მოგვიანებით შემოგთავაზებთ, იქამდე ეროვნული ბანკის გუშინდელ განცხადებას მე გაგაცნობთ. და ესეც გავითვალისწინეთ, ეროვნული ბანკი აღნიშნავს, რომ ვირტუალური ვალუტა საქართველოში აწარმოადგენს გადახდის კანონიერ საშუალებას, რაც ვიცით ამავე დროს და შესაბამისად მასთან დაკავშირებული საქმიანობა არ რეგულირდება საქართველოს კანონმდებლობით და შესაბამისად ვირტუალური ვალუტა არ წარმოადგენს ეროვნული ბანკის რეგულირების სფეროს. დღეს არსებულ ვირტუალურ ვალუტებს ახასიათებთ ფასების დიდი მერყეობა, რაზეც დიდი ალბათობით გავლენა სპეკულაციური მოლოდინები ახდენს, ამდენად ვირტუალური ვალუტების ფასების არასტაბილურობის გამო მათი მომხმარებლები პოტენციური ფინანსური ზარალის წინაშე შეიძლება დადგნენ. ვირტუალური ვალუტა დეცენტრალიზებული ვალუტაა, რაც იმას ნიშნავს, რომ მომხმარებელი პრობლემის არსებობის შემთხვევაში ვერ მიმართავს ვერავის თავის მოსაგვარებლად, რადგან მის შესაბამისი ორგანო უბრალოდ არ არსებობს. მოკლედ, საქართველოს ეროვნული ბანკი მოუწოდებს მოქალაქეებს ვირტუალური ვალუტის გამოყენებისას გამოიჩინონ სიფრთხილე და მხედველობაში მიიღონ ზემო აღნიშნული გარემოებები, როგორც ამას იუწყება საქართველოს ეროვნული ბანკი. შოთა როგორც იმეორებს ხოლმე ალილუიასავით, არ ივაჭროთ იმაზე დიდი თანხით, რომლის დაკარგვის შემთხვევაში თქვენი კაპიტალი რისკის ქვეშ დადგება. მე მგონი ეს ყველაზე კარგი რჩევაა. კრიპტოვალუტებზე და ბლოკჩეინ სისტემაზე ინფორმაცია ჩვენ მაყურებელს ჩვენგან ბოლო წელიწადის და 4 თვის განმავლობაში არაკლია. გიყვებით და გაჩვენებთ ზუსტად იმას, რაც მთელ სოფლიოში ხდება და არც დღევანდელი დილა იქნება გამონაკლისი საქართველოში ბლოკჩეინ სისტემის გამოყენებაზე. სოფლიო გამოცემების დროს საუბრობენ, ესეც არ არის სიახლე. investoryvideo.com-მა მომხმარებელს ამჯერად უკვე ვიდეო შესთავაზა ბლოკჩეინზე, რომლითაც საქართველოს კორუფციის პრობლემის მოგვარება შეძლო. ვიდეოს ავტორები NDI-ის კვლევებზე დაყრდნობით ამ პრობლემის ჩამონათვალზე ამახვილებენ ყურადღება, რომელიც დღეს საქართველოშია, მაგრამ არც ის გამორჩენიათ, რომ მიწის დემარკაციის პრობლემების პარალელურად საქართველოს მთელი ბიუროკრატიული ბარიერების გარეშე მარტივად და საიმედოდ შეძლო მიწის სარეგისტრაციო მონაცემების ბლოკჩეინ სისტემაში განთავსება.
ესეა იუსტიციის სამინისტროს საჯარო რეესტრის და ბლოკჩეინის ამბებიდან გადავინაცვლოთ დაწუხვა გარემოს ეროვნულ სააგენტოზე და მის ბოლო ცნობებზე ამინდთან დაკავშირებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. გარემოს ეროვნული სააგენტო გვატყობინებს, რომ ამინდი საქართველოში შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემავალი ცივი და ნოტიო ჰაერის მასების მცირე ნაწილისა და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით იქნება განპირობებული. დროგამოშებით ღრუბლიანობის მომატებას ველოდებით უმეტეს რაიონში იწვიმებს, მაღალმთაში კი თოვლ-ჭყაპი იქნება. ზოგან დასავლეთის მიმართულების ქარი იქროლებს. სოხუმში იწვიმებს და 13 გრადუსი ამოსაოდნელი, ბათუმში წვიმა ანავარაუდები და 14 გრადუსი, ქობულეთში 13 გრადუსი იქნება და წვიმა, ფოთში 12 გრადუსი დაფიქსირდება და აქაც იწვიმებს. ქუთაისში წვიმა ანავარაუდები და 11 გრადუსი ზუსტად ანალოგიური იქნება ამინდი ზუგდიდში, ოზურგეთში 14 გრადუსს მიაღწევს მაქსიმალური ტემპერატურა და აქაც იწვიმებს, ონში მხოლოდ 6 გრადუსი დაფიქსირდება, რა თქმა უნდა, წვიმასთან ერთად გორში წვიმა ანავარაუდები ისევე როგორც ცხინვალში და შესაბამისად 10 და 9 გრადუსი მაქსიმალური ტემპერატურა. მარნეულში და რუსთავში იწვიმებს და 13 გრადუსი იქნება ორივე შემთხვევაში, ახალციხეში 8 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა და აქაც წვიმაა ნავარაუდები. ბორჯომშიც იწვიმებს და 10 გრადუსი იქნება, ბაკურიანში კი უკვე თოვლ-ჭყაპი ამოსაოდნელი და მხოლოდ 6 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. ახალქალაქში მოთოვს და 4 გრადუსი იქნება, სტეფანწმინდაში თოვლ-ჭყაპია ნავარაუდები და 6 გრადუსი, თელავში იწვიმებს და 14 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. რაც შეეხება დედაქალაქს თბილისში დროგამოშებით ღრუბლიანობის მატებას ველოდებით, დილი და ნისლია. შეგახსენებთ ამასაც, ვისაც ჯერ არ გაგიხედავთ გარეთ, იწვიმებს დღის განმავლობაში დასავლეთის მიმართულებით ქარი იქროლებს და ტემპერატურა მაქსიმუმ დღეს იქნება 13 გრადუსი. დავიდრე ანა პირდაპირ ეთერში უკვე შემოგვიერთდება, რათა ერთად დავუწყდეთ ყველანი სავარაუდოდ პირველი სატელევიზიო ვერსიით. ასევე პირდაპირ ეთერისა, რომელსაც რამდენიმე დღის წინ მივეცით დასაბამი და მადლობა კიდევ ერთხელ გალფ ჯორჯიას ამ უნიკალური შესაძლებლობისთვის. ჩვენმა არაჩვეულებრივმა შვიდკაცამ და მერვე კაცმა, რომელიც არის საზაფაჩურია Golden State Warriors-ის ერთ-ერთი ლიდერი, მოკლედ შვიდკაცამ Oracle არენაზე უკვე შეასრულა კიდეც ამერიკის ჰიმნი, რომელსაც ახლა პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. ასეთი ოვაციებით დაასრულა არაჩვეულებრივმა შვიდკაცამ Oracle არენაზე წინა სამატჩო განწყობები და სიტუაცია. მოგახსენებთ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ზადაფაჩულია არც დღეს ითამაშებს Golden State Warriors-ის შემადგენლობაში, სულ რამდენიმე წუთში დაიწყება NBA-ის მატჩი, რომელშიც Golden State Warriors-ი Memphis Grizzlies დაუპირისპირდება. ეს არ იქნება ერთადერთი ჩვენი ჩართვა საქმიანი დილის მანძილზე, როგორც თავად ზაზაფაჩულიამ და ანსამბლმა შვიდკაცამ გუშინ წინ ამ ეთერში პირდაპირ ჩართვისას სან-ფრანცისკოდან დაადასტურეს შესვენებებზე მატჩის ტაიმებს შორის კიდევ შესრულდება
3 ქართული სიმღერა, მათ შორის იქნება ერთი საქართველოს ჰიმნი, ასევე იქნება მრავალჟამიერი და ერთი იქნება ქართული ხალხური სიმღერა, რომელიც ასევე ვიცოდი რა სიმღერებდნენ, მაგრამ სამწუხაროდ დამავიწყდა. ანსამბლის ღონისძიებაში და ყველა საინტერესო ამბავი ის არის, რომ ხაჭაპური ჩამოატარეს 20,000 ადამიანისათვის და ხაჭაპურიც დარიგდა იქ, სადაც გამოცხადებისას პირდაპირ ითქვა, რომ ანსამბლი 7 კაცს შეასრულებდა დღეს ორაკალ არენაზე ამერიკის ეროვნულ ჰიმნს და შემდეგ 20,000 მაყურებელს, რომელიც Memphis Grizzlies-თან Golden State Warriors-ის მატჩს ესწრება, გამომაწვდიდნენ ქართული ხაჭაპურით. და ეს იყო პრეზენტაცია ზაზას ბაბლის იმ სათამაშოზე, რომელზეც ძალიან ბევრ ჩვენს მეგობარს, რომელიც ახლა ორაკალ არენაზეა, ორი სიტყვით ვთხოვ, რომ ამ ვიდეოების პარალელურად, რომელთაც გვაგიჟებთ აქა და შურით ვართ სავსე დილაუთენია, ერთი-ორი სიტყვით ის მაინც გამოაგზავნეთ ხაჭაპურს როგორი გემოქონდა. ამითაც ბარემ ვიამაყებთ ყველანი, გარდა იმისა, რომ საოცრად ვამაყობთ ზაზაფაჩულიათი, მისი bubble head-ით და აგერ 7 კაცს ამხო საერთოდ. სულ მალე საქართველოს ჰიმნიც შესრულდება ორაკალ არენაზე, რომელსაც BMG TV პირველის პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ, მოკლედ დავჭეთ ერთად. ეხლა რეკლამის დრო არის და სულ მალე ვაგზავნებთ ეთერს. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. გადაცემის სპონსორია ხალიქ ბანკი. გაზახური ხალიქ ჯგუფის წევრი. მონტაჟ ჯორჯია ეს არის კომპანია, რომელიც ზრუნავს თქვენს უსაფრთხოებაზე. მონტაჟ ჯორჯია ცენტრალური მართვის სისტემები. მონტაჟ ჯორჯია ჩვენ მართავთ ენერგიას. ლისი გრინ ტაუერი ჩვენი კომპანიის განვითარების ახალი ეტაპია. კომპანია რა თქმა უნდა ინარჩუნებს თავარ კონცეფციას 80-ზე, 80% უთმობს მწვანე საფარს და დამხმარე ინფრასტრუქტურას, ხოლო 20% ეთმობა განაშენიანებას. პროექტის სამუშაოდ მოვიწვიეთ მსოფლიოში ერთ-ერთი წამყვანი არქიტექტურული ჯგუფი, UN Studio. The beauty of Lisi Green Tower project is that it is vertical but individual in the same time in the way how it is built up. Neighborhoods in the sky we introduced in this project. It's built on a traditional idea of shared veranda, so you could have with several families or several owners, but you have also your individual balconies. Then there was a lot of green space. We also introduced together with a landscape designer for this building, plants can grow also vertically. პროფესიონალი სამუშაო ხელსაწყოები. ინკკო, შექმენი სამყარო შენივე ხელით. ვიშლის ჯიგ თავაზობთ უმაღლესი ხარისხის ევროპული ეტლების ყველაზე დიდ არჩევანს. საუკეთესო ფარი გვესტუმრეთ საწყობს შოურუმში თამარიშვილის 15-აში.
დეველოპერული სამშენებლო კომპანია Green Construction წარმოგიდგენთ. Mandarin Garden Batumi, ზღვიდან 800 მეტრში, ეკოლოგიურად სუფთა, კომფორტული, ხარისხიანი, საზაფხულო ვერანდით, დახურული ავტოსადგომით, საკუთარი 120 კვადრატული ეზოთი და რაც მთავარია მკვდრო გარემო, მოქმედებს უპროცენტო შიდა 24 თვიანი განმადება. დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით 558 9908. მისამართი ბათუმი, გამსახურდიას 28/20. საახალწლო აქცია Digital TV-სგან. ახლა უფრო მეტი არხი უცვლელ ფასად. შეხვდი ახალ წელს Digital TV-ს მაუწყებლობით და მიიღე მაღალ რეიტინგული არხები საუკეთესო ფასად. დაგვიკავშირდით 032 205 12 12. დევეპირველის ინტერნეტ პარტნიორია My Video-ი. იხილეთ ყველა ვიდეო My Video-ზე. იხილეთ სოფლიოს საუკეთესო არხები თვეში 10 ლარად. გადმოერთე Global TV, ციფრული მოუწყებლობა საქართველოში. გრანდიოზული საახალწლო დასაჩუქრება ტექნობუმში. შეიძინე ტექნიკა დიდი ფასდაკლებით და მიიღე უამრავი საჩუქარი. ან გახდი ავტომობილის მფლობელი. საჩუქარი ყველას. ტექნობუმი. დაიბედე ბედნიერება და სიხარული. ბერმელი გილოცავთ შობა ახალ წელს და გთავაზობთ აქციას სესხებზე. პირველი თვე უპროცენტოდ. გრანდიოზული საახალწლო დასაჩუქრება ტექნობუმში. შეიძინე გასკურები დიდი ფასდაკლებით 299 ლარიდან და მიიღე უამრავი საჩუქარი ან გახდი ავტომობილის მფლობელი. ტექნობუმი. დაიბედე ბედნიერება და სიხარული. კბილი წილიდე. სანდომი ყველაზე ტკბილი ზღაპარი. ფინალური დასაჩუქრება ტექნობუმში. გაიტანე განვადებით 4G smartphone და მიიღე თანხა 200 ლარი ხელზე. იჩქარე, სანტამ ფულის დარიგება ტექნობუმში დაიწყო. როგორც იცი, ღამის 7 წილი აუცილებელია ბავშვისთვის. როგორც ძინავს პატარას? ძალიან კარგად. პამპერსთან ერთად ჩემშოს მთელი ღამე უშფა თვალად ძინა. ზოგიერთი საფენიდან სითხემ შეიძლება გამოჟონოს. პამპერსი კი შეწეულ სითხეს არ უშვებს გარეთ. შესაბამისად, პამპერსი უზრუნველყოფს ბავშვის 12 საათიან სანდო სიმშრალეს. ერთი პამპერსი, ერთი უშფოთველი ღამე. ხარისხი მომგებიანია პამპერსთან ერთად. საქართველოს რჩეული ბრენდი. ცხოვრება მოსაწყენია? ჩართე Hisense-ის 4K UHD ტელევიზორი და იგრძენი ემოციების დიდი აფეთქება. Hisense FIFA World Cup 2018-ის ოფიციალური ტელევიზორი, ექსკლუზიურად მეგა ტექნიკაში. ბიზნეს მედია საქართველო. King David-ი წარმოგიდგენთ. მორიგი ნარატივი ხუთშაბათს და სტუმრები აქტუალური თემების განხილვით. ნაზი ჯანეზაშვილი, საქართველოს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრი და ნუცა ქურიძე, UK Bridge-ის თანადამფუძნებელი. ეს ქალების ნარატივია გვანცა ლაღიძესთან ერთად. გაკონტროლდება თუ არა საქართველოში ინტერნეტის ხარისხი. კომუნიკაციების ეროვნული კომისია ინტერნეტის ხარისხის კონტროლის სისტემის შესყიდვის მიზნით ტენდერს აცხადებს. ცვლად საქმის კურსში. შემოსავლების გათეთრება საქართველოში. დაწერია ევროკომისიის ახალ ანგარიშში და რატომ მიუთითებს ევროკავშირის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ინსტიტუტი ფულის გათეთრებაზე. შევით მთავარი ბიზნეს და ეკონომიკური მოვლენების საქმის კურსში. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1, აღმოსავლეთის 46 გრადუსი,
სიხშირე 11094 MHz. პოლარიზაცია ჰორიზონტალური. სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში. შესწორების კოდი 5/6. TV პირველი. საქართველოში და მსოფლიოში. ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. გადაცემის სპონსორია ხალიქ ბანკი. გაზახური ხალიქ ჯგუფის წევრი. წინასახელმწიფო სილამაზეებს მსოფლიოში ერთი მთავარი გამოწვევა აქვს ადრესასწაულო და მნიშვნელოვანი ატრიბუტი ნაძვისხე უნდა იყოს ლამაზი. ლამაზი ნაძვისხე შეიძლება იყოს ხელოვნური ან ეგრეთ წოდებული ცოცხალი. რა ეგრეთ წოდებული ცოცხალი. მე ხელოვნურს გირჩევდით ბევრი მიზეზის გამო სახლში დასადგამოთ, მაგრამ თუ მაინც უპირატესობას ბუნებრივს ანიჭებთ, მაშინ სულ მცირე სადაც მოგიხერხდებათ და როგორც მოგიხერხდებათ, ხებს ნუ დალეწავთ. ნუ მოიქცევთ ისე როგორც მაგათაც ეს მაზნიაშვილის ქუჩაზე სკვერში მოხდა. ადგილი სადაც სარეკრეაციო ზონა 1 წლის წინ გადაწყდა რომ გაკეთებულიყო, ამ საახალწლოდ ნახევარი ნაძვის ამარაა დარჩენილი. ნინი ლონგურაშვილი გვერდება წინა საახალწლო თემით, ეს ნაძვის დამტვრობა არ არის თვა წინა საახალწლო თემა, მაგრამ სხვა დანარჩენი ბევრად მხიარული და ლამაზი იქნება. ნინი დილამშვიდობის მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელსაც. ფაქტობრივად წინა საახალწლოა, იმიტომ რომ ჩვენ ხო არ ვიცით ავტორმა, რომელიც მაზნიაშვილის ქუჩაზე ეცა სოჭს, თან სოჭი ახლა ვიცით ხო რაჭული რა. ხო, კარგი გემოვნება გქონია. ჩვენ ხო არ ვიცით რისთვის წაიღო, შეიძლება შვილებს წაუღო, იმიტომ რომ გაახაროს, შეიძლება გასაყიდად გაიტანა სპორტის სასახლესთან, სადაც ფაქტობრივად ცოცხალი ნაძვისხეების სასაფლაოა, იმიტომ რომ იქ 90% ცოცხალი ნაძვისხეა. მაგრამ ამ შემთხვევაში ეს იყო რაღაცა ვანდალური ფაქტი, ხო? ანალოგიურად ვანდალური ფაქტი მოხდა იტალიაში. გავრცელდა Facebook-შიც ვიდეო, სადაც მთავრობამ გადაწყვიტა, რომ ვენეციის ცენტრში დაედგა ნაძვისხე აბსოლუტურად შეუსაბამო, ესე რომ ვთქვათ, ახალწელთან, იმიტომ რომ არც განათებები აქვს და რაღაცა უგემოვნო სათამაშოები კიდია და ადგილობრივებმა იტალიელებმა მას დაარქვეს იტალიურად სპელაკი, ანუ ნიშნავს საცოდავს. და ამ ყველაფერში მთავარი ის არის, რომ გარდა იმისა, რომ ეს ნაძვისხე არის შეუსაბამო და უფერული და უგემოვნო, ეს ნაძვი მოიჭრა რომია. ეს რომშია, ხო, უკაცრავად ვენეცია, ამერიკა. ეს ნაძვი მოიჭრა ავსტრიის საზღვართან და ამისთვის მთავრობამ გადაიხადა 50000 евро. ამ ნაძვში? ამ ნაძვში გადაიხადა. სპელაკიაში? ამ სპელაკიაში გადაიხადა 50000 евро. ანუ მარტო ეს მაზნიაშვილის ქუჩაზე ეს ვანდალური ფაქტი არის. ევროპამაც გაგვაუცა, მაგრამ მე ყველაზე მეტად გამაუცა ქუთაისმა, რომელიც აი ამ ნაძვს ჯიბეში ჩაიდეს, იმიტომ რომ ეს იყო რაღაცა საოცრება. აი ჩანს კიდევაც კადრში. ნაძვის ხე, ანუ არც ვანდალური ფაქტია, ბიუჯეტიდან გადის ბევრი ფული, ხო? ნაძვი იქნება ასე რომ აქ უნდა დაველოდოთ, მე მგონი ძალიან ლამაზ ნაძვის ხეს ეს ქუთაისლები ფორმაში არიან. ქუთაისლები ფორმაში არიან, კი. კარგი. თავი ის არის, რომ ნინის მონაყოლს დავამატებდი, რომ იტალიაში საზოგადოებამ ხის მოჭრა რეალურად გააპროტესტა და უბრალოდ წინა საახალწლო ქუჩის მორთვის გამო ეს ყველაფერი ესე არ გაატარეს და ძალიან ბევრი პრეტენზია იყო და მე მგონი კრიტიკის საგანი გახდა საკმაოდ დიდი. დღეს ჩვენ ამ თემაზე ვისაუბრეთ და ეს შესავალი იმისთვის დაგვჭირდა, რომ რეალურად მოვისმინოთ რჩევები და გავიგოთ თუ როგორ შეიძლება სახლში კონდეს ნაძვი, რომელიც ცოცხალია და შემდეგ ამ ნაძვმა გააგრძელოს კიდევ სიცოცხლე წინა საახალწლო და საახალწლო დღეების შემდეგაც. ამისათვის სალომე ნანოპაშვილს საქართველოს ენერგების საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის მენეჯერს მასპინძლობთ საქმიან დილაში. სალომე, მოგესალმები. მადლობა რომ ხარ ჩვენთან და მადლობა მარაჩვეულებრივი ნაძვისთვის, რომელმაც საახალწლო აქსესუარი
ნახევარად შემოგვიერთდა ჩვენთან ერთად. ბიზნესის საქმე როგორ მიდის თემურ ჭონიამ რო დაგლოსათ აქ პირდაპირ ეთერში მაშინდე. კარგი ფეხი და ხელი დაენავს. კი ბატონო, წარმატებით და ჩვენთვის ძალიან ისეთი იყო სასიამოვნო იყო მისი კომენტარი. ბატონო თემურა, აი ესეც ხდება ხოლმე რომ სულაც არ არის საჭირო რომ სტუდიაში იყოთ რომ მიიღოთ დამსახურებული ქათინაური ენერგიებისგან, რომელიც მართლა გამორჩეული კომპანია არის და ჩვენი ძალიან დიდი ხნის პარტნიორია. როგორ ასრულებთ 2017 წელს მე ჩემს ნაწილს კითხავთ და შემდეგ ყველაზე ცნობილ ფლორისტებს გადავცემ ასპარეს თქვენთან სასაუბროდ ძალიან ბევრი მიმართულებით, მაგრამ საქართველოს ენერგიები 2017 წელს რამდენად კმაყოფილი ხართ ამ წლით როგორც კომპანია და ცირედი თქვენი გეგმების შესახებ თუ შეიძლება საუბარი. ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა ის რომ ხვდები საზოგადოებაში ამაღლდა ცნობიერება იმის შესახებ რამდენად კარგია ბუნებასთან კონტაქტი, რამდენად კარგია, როდესაც ჩვენს გარშემო არის ჯანსაღი გარემო, სავსე არის ჟანგბადით და ჩვენ და სასიხარულოდ საკმაოდ დიდი წარმატებები გვაქვს. უფრო მეტი დაინტერესდა იმით რომ კონდეს ბევრი მწვანე მის გარშემო. სამომავლოდ თქვენთან გადაცემაში ადრეს ვიყავით სტუმრად და ფიქრობთ რომ გავაფართავოთ ჩვენი სანერგესამეურნეობა იმედია წარმატებით. მე წარმატებებს გისურვებ და დაპირებულად ესტაფეტა უკვე გადადის ნინისკენ და ანასკენ. კაი მე ვკითხავ პირველი წინასა დარწმუნებული რომ ეს არის ახლა ბევრისთვის კითხვა ვისაც ჯერ არ შეუძენია ნაძვი ვისაც ჯერ არ მოურთავს სახლი წინა საშვებავად და საახალწლოდ და უპირატესობას ანიჭებს სწორედ ცოცხალ ნაძვს და აქვს სურვილი რომ გქონდეს. აი ეს ნაძვი რომელიც ხა ჩვენთან სტუდიაშია რა ხნის არის და შეუძლია თუ არა მას რომ რეალურად გააგრძელოს ცხოვრება ახალი წლების შემდეგ. კი ბატონო, ეს გახლავთ აღმოსავლური ნაძვი, რომელიც ჩვენს სანერგეში არის გამოყვანილი, დაახლოებით 3-4 წლის არის ეს ნაძვი და ცხადია მცენარეებს, რომლებსაც ჩვენ ვყიდით, პასუხისმგებლობას თავისთავად ვიღებთ, რომ ისინი არიან სიცოცხლის უნარიანები, ადაპტაციას მარტივად გაივლიან ღია გრუნტში. უნდა აღვნიშნო, რომ ნაძვები, წიწვოვნები ზოგადად არიან ყინვაგამძლები, მათ არ უყვართ სახლში ყოფნა, არ უყვართ გათბობასთან ყოფნა და ხშირად აქვთ ჩვენს მომხმარებელს კითხვა, სახლში რომ მქონდეს რა იქნება? არ მოსწონთ. ისინი არიან მიჩვეული ყინვას, ისინი მიჩვეული არიან ასე ვთქვათ ექსტერიერის მცენარეები არიან და მიჩვეულები არიან გარეთ ყოფნას. ნუ 1 და 2 დღე და პირობითად რომ ვთქვათ 1 კვირა შეიძლება, მაგრამ მაინც არ არის სასურველი. ერთადერთი რაც საინტერესო ამბავი შეიძლება და გუშინ მე და ნინი ვსაუბრობდით ამაზე რომ ამ ყველაფერს მოყვეს წინას ახალწოდ ბევრი ნაძვის შეძენას რომელსაც გადარჩენის უნარი გააჩნია თუ ძალიან გინდათ რომ სახლში ქონდეთ ცოცხალი ნაძვი თუ ისეთ ნაძვს შეიძენთ რომელსაც შემდეგ აქვს უნარი რომ გააგრძელოს ცხოვრება რეალურად გარეთ იმ ფონზე როდესაც ამ ზაფხულს ძალიან რთული იყო და დიდი ტრაგედია იყო ბორჯომში განვითარებულ მოვლენებში შეგიძლიათ იყიდოთ ნაძვი და შემდეგ უბრალოდ გადარგოთ ისეთ ადგილას, სადაც ამის საჭიროება არსებობს და ეს მგონია რომ კარგი კამპანიაც იქნებოდა იმისათვის რომ შეგვევსო ის დამწვარი ტყე, ან უბრალოდ შეგვერჩია შესაბამისი ადგილი და ესეთი ნაძვი სალომე ძვირი ღირს, რომელიც სიტყვაზე ბორჯომის ტყეპარკში გაიხარებს. კონკრეტულად ეს ნაძვი არ ღირსული, რადგან ჩვენ სანერგეში არის გამოყვანილი, თუმცა გვაქვს იტალიიდან ჩამოტანილი ნაძვები, რომლებიც შესაბამისად ცოტა ძვირი არის და მოზრდილებიც არის. მე მაინტერესებს თქვენ სანერგესთან თუ აქვთ იმ ადამიანებს შეხება, რომლებიც სპორტის სასახლის წინ ყიდიან ამ ცოცხალ ნაძვებს. ანუ რაიმე საბუთი თუ აქვთ ამ ადამიანებს ან თქვენთან თუ მოდიან საყიდლად, საიდან მოაქვთ ეს ნაძვები? ჩემთვის ცოტა მიუღებელი არის ის სიტუაცია, რაც სპორტის სასახლის გარშემო ხდება და მეცაც გეტყვით უფრო მტკივნეული არის, როდესაც ვხედავ ცოცხალ ნაძვს, რომელიც არის მოჭრილი, ნუ ფაქტიურად მოჭრილი არის, იმიტომ რომ არც ერთ ნაძვს იქ, ანუ ესეთ ქოთანში არ დევს, რომ იფიქრო, რომ ის სათბურიდან არის სპეციალურად წინა საახალწლოდ არის გამზადებული. ჩემთვის არის ძალიან მტკივნეული თემა. ძალიან მტკივნეული თემა არის და როდესაც სპორტის სასახლის მიმდებარედ მივდივარ, ვცდილობ რომ არ გავიხედო. რაც უფრო ახლოს ვარ ამ თემასთან, ჩემთვის მით უფრო სენსიტიური არის ეს ყველაფერი.
რამდენ თქვენი დაკვირვებით ჩემი გადმოსახედიდან რატოღაც გონია რომ უფრო პოპულარული გახდა სწორედ ქოთნის ნაძვის შეტანა საახალწლო გარემოში, მაგრამ რამდენად არის დღეს პოპულარული ასეთი ნაძვის გამოყენება გაფორმებისათვის და რამდენად ხშირად მოგმართავენ თქვენ? დაგეთანხმები რომ უფრო მუხშირდა მომხმარებლის მოთხოვნა ცოცხალ ნაძვზე და ძალიან კარგი არის, რადგან გარდა საახალწლო განწყობის ასევე ჯანსაღ გარემოს ქმნის წიწვოვანი განსაკუთრებით და ბევრი ითხოვს ექსტერიერის გაფორმებას წიწვოვანი მცენარეებით, ანუ მოთხოვნა გაზრდილი არის სტატისტიკურად რომ ეს წინა საახალწლოს არ უნდა იყოს, ხო? ეს რა მთელი წლის განმავლობაში უნდა იყოს ეს. მთელი წლის განმავლობაში განსაკუთრებით არის წინა საახალწლო პერიოდი. თქვა ასეთ ნაძვს შევიძენ და მე მინდა რომ გადავრგო, რამე განსაკუთრებული პერიოდი ისჭირდება, ანუ გაზაფხულზე უნდა გადაირგას, ზაფხულში უნდა გადაირგას თუ შემიძლია ახალი წლების დასრულების შემდეგ თავის მაშინვე მიუჩინო ადგილი. ზოგადად მცენარესთვის გადასარგავი პერიოდი, საუკეთესო პერიოდი არის ადრე გაზაფხული და გვიანი შემოდგომა. ანუ ფესტოს სისტემა როდესაც იძინებს და როდესაც იღვიძებს. მაგრამ როდესაც არის დროებით ქოთანში, მაგალითად ჩვენი მცენარის მაგალითად რომ განვიხილოთ, ამ შემთხვევაში შეგიძლიათ ნებისმიერ დროს გადაიტანოთ, მაგრამ რა თქმა უნდა, უკეთესია თუ ეს იქნება შესაბამისი პერიოდი. ადრე გაზაფხული ან გვიანი შემოდგომა. ჯერ ქოთანში დარჩეს და გაზაფხულამდე ეს კონკრეტული მცენარე შეიძლება რომ გაზაფხულამდე იყოს ამ დროებით ქოთანში. აღჭურვილია ასეთი იდეა სანერგეში, რომ აი სიტყვაზე თუ შეიძენთ ჩემ ცოცხალნაც, თქვენ რაღაც უნდა წაიღოთ და დარგოთ ბორჯომის ტყეპარში მიუხედავად იმისა, რომ ამ ნაც შეუძლია გახარება აი ასეთ პირობებში. კი ბატონო, ეს იყო ეს თუ მე და ანას დაგვებადა გუჩინის იდეა. არა, როდესაც ბორჯომის ამბავი მოხდა, მე მქონდა ეს იდეა და მინდოდა რომ ჩვენს ჩავთულიყავით ამ ამბავში, მაგრამ ეთილმა ადამიანებმა დაგვასწრეს და განცხადება ვნახე TBC ბანკის წარმომადგენლის, რომ ისინი გაამწვანებდნენ რაღაც ნაწილს და როგორც ვიცი, ბევრი ჩაერთო ამ აქციაში. ანუ ჩვენც დაგვასწრეს. თუმცა შესაძლებლობა იქნება დარწმუნებული ვარ იმის, რომ სრული შემთხვევაში კიდევ უფრო მეტი მცენარე იყოს ამ ნაწილში. კიდევ ერთი უნდა ვიკითხო, ეს ნაძვის სხვადასხვანაირი არსებობს და ნუ შეიძლება ვიღაცას თვალ ისეთ ფოტოებში რო არის ხოლმე და ზღაპრებში რომ ხატია, ისეთი არ იყოს. რეალურად ეს ასეკის ბრალი არის, რომ ესეთია თუ სხვადასხვანაირი ჯიშის შერჩევა შეიძლება? აღნიშნავ რომ ჯიში არა, ანუ წიწოვნების სახეობები არსებობს, ჯიში არის უფრო გამოყვანილი და ეს არ არის, ანუ როდესაც ჯიშს ვუწოდებთ, ანუ არ არის ასე ვთქვათ სუფთა არ არის, ანუ დამყნობით ხდება. რა თქმა უნდა, სხვადასხვანაირი სახეობის წიწოვანი არსებობს. ჩვენ გვაქვს ასევე კავკასიური სოჭი. უბრალოდ ჩვენ ეს ორი სახეობა გვაქვს. ისე არსებობს რა თქმა უნდა სხვადასხვა სახეობის. ანუ ჩვენ პირობა დავდოთ, რომ ეს ნაძვი გაიხარებს ჩვენ ხელში აუცილებლად და 2019 წელი სანამ დადგება ჩვენ ამ ნაძვს გაჩვენებთ. მადლობა სალომეანოვაშვილს სტუმრობისთვის, რომ გვაზიარა კიდევ დეტალებს და კიდევ ერთხელ მის რაღაცა დამატებითი ახსნა განმარტება და თავის სული შეიტანა წინა საახალწლო ჩვენი მაყურებლის მორიგ განათლებაში. მადლობა ნინი ლონგურაშვილს და ანას მწვანე ჩართულობისთვის ამ თემაში. ეხლა კიდევ ერთი ვიდეო, რომელიც კვლავ ორაკალ არენადან მოდის, რომელსაც ამზადებს ახლა ჩვენი საეთერო. დაპირებული ხაჭაპური, რომელიც საკმაოდ მადიანად ჟღერდა 10-ოდე წუთის წინ, რომელიც აბატონო, რომელიც ჩამოარიგეს ორაკალ არენაზე და ქართული გამორჩეული ეს ასე ვთქვათ კერძი გახდა 20,000 მაყურებლის დაგემოვნების ასე ვთქვათ ობიექტი თან იმის ფონზე რომ 7 კაცსა ცხადია 20,000 კაცს ეს რაზე ყოფოდა ეს მე არ ყოფნის მარტო ეს პორცია რაც ახლა აქ არის წარმოდგენილი სამწუხაროდ ჯერ არ მაქვს ინფორმაცია უკლედინდან თუ რა ახმახბოა ამ ხაჭაპურმა მე მაინტერესებს ვინ გააკეთა 20,000 ადამიანისთვის ხაჭაპური მადლენა ვაკეში რა მოახერხეს საკმაოდ ბევრი არის
საკმაოდ ბევრი არის იქ საიმისოთ, რომ ხაჭაპურით გავმასპინძლებოთ, მით უმეტეს ესეთი მომზადება როცა მიდის, როცა უნდა წარადგინო ზაზაფაჩულიას ბაბლჰედი, როცა შვიდკაც აასრულებს დაახლოებით 4 კომპოზიციას მთელი მატჩის განმავლობაში, თუმცა კიდევ ერთხელ მინდა მაყურებელს შევახსენო, თუ რითი გაიხსნა დღევანდელი მატჩი Memphis Grizzlies-თან, Golden State Warriors-ის და ეს იყო შვიდკაცას მიერ შესრულებული ამერიკის შეერთებული შტატების ეროვნული ჰიმნი. ამასობაში ამ ხაჭაპურის ფონზე დარწმუნებული ვარ მუსიკალური ჰანგებით წამოგვეწევა, უბენ ერთად განსაკუთრებით მიაქვსო და ისინიც. როგორც ყველაზე დარბაისელ სტუმრებს და მონაწილეებს ამ ღონისძიების ახასიათებ, შვიდკაცა პირობას გაძლევთ, რომ არ არიან ერთადერთი ქართველი 20,000 კაციან დარბაზში, საიდანაც უამრავი ვიდეო და ფოტო მოგდის ლაივში საქმეენდილი სტუდიაში, თუმცა ბოლო ვიდეო და ეს არ არის დღის განმავლობაში ბოლო, რომელიც სურს ახლა სული და გულით შემოგთავაზოთ და ეს არის მართლა განსაკუთრებული სიამაყის თემა, ჩემთვის ეს გახავთ საქართველოს ეროვნული ჰიმნი, საქართველოს ეროვნული ჰიმნი, რომელიც სულ რამდენიმე წუთის წინ ოკლენდში შესრულდა შვიდკაცას მიერ და რომელსაც ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში გთავაზობთ ოდინ არენადან. შვიდკაცამ ეროვნული სამოსიც მოირგო, ვიდრე შეასრულებდნენ მრავალჟამიერს და მანამდე კი საქართველოს ეროვნულ ჰიმნს. მადლობა ყველას ამ შესაძლებლობისთვის, მადლობა ზაზაფაჩულიას, რომელიც დარწმუნებული ვარ, განსაკუთრებულად ამაყად ზის 20,000 მაყურებელს შორის
დარბაზში და ტკბება თავისი თანამემამულეების და მეგობრების არაჩვეულებრივი ჰანგებით. შეგახსენებთ, რომ შვიდკაცა ადგილზეა და Golden State Warriors-ის და Memphis Grizzlies თამაშების შესვენებისას უკვე შეასრულეს. არაჩვეულებრივად შეასრულეს. გახური მრავალჟამიერი და საქართველოს ჰიმნი. რია მათ თამაში ამერიკის შეერთებული შტატების ეროვნული ჰიმნის შესრულებით გახსნეს, როგორც ეს მუდმივად ახასიათებს სპორტულ ღონისძიებებს შეერთებულ შტატებში. მადლობა ყველას, ვინც გვიყურებთ და ვატყობ, რომ საკმაოდ ბევრი ხართ ასეთი, ყველას საქმიან და წარმატებულ დღეს გისურვებთ, მაგრამ წინ უამრავი ამბავი გელით ბიზნესზე და ეკონომიკაზე. დარჩით TV პირველზე, BMG აგრძელებს თქვენთვის მაუწყებლობას TV პირველზე. დროებით. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. გადაცემის სპონსორია ხალიქ ბანკი. გაზახური ხალიქ ჯგუფის წევრი. მონტაჟ ჯორჯია ეს არის კომპანია, რომელიც ზრუნავს თქვენს უსაფრთხოებაზე. მონტაჟ ჯორჯია ცენტრალური მართვის სისტემები. მონტაჟ ჯორჯია ჩვენ მართავთ ენერგიას. ბელუ გილოცავ ახალწელს. დეკემბრისთვის აქცია ჰიპერმარკეტ დომინოში. თბო ვენტილატორი 19 ლარად და 80 თეთრად. ზეთის გამათბობელი ვენტილატორით 95 ლარად. კალორიფერული ღუმელი 658 ლარიდან. შეიძინეთ დომინოს ჰიპერმარკეტში და ონლაინ მაღაზიაში. მონოლით ჯგუფის საახალწლო აქცია. შეიძინებინა მონოლით რეზიდენს ორთაჭალაში 15 იანვრამდე და მიიღე საჩუქრად 5000 ლარიანი ვაუჩერი საყოფაცხოვრებო ტექნიკის ან ავეჯის შესაძენად შენი ახალი ბინისთვის. შეხვდი ახალ წელს ახალ ბინაში. მონოლით ჯგუფი გილოცავთ ახალ წელს. უნიმედი საოცნებო სახურავი ყველა სახლისთვის. საუკეთესო ხარისხის პროდუქცია. მეტალის კრამიტი და პროფილირებული საფარი. სახურავის წყალგადამყვანი სისტემის აქსესუარები. ქართული წარმოება. ექსპლუატაციის ხანგრძლივი ვადა. საერთაშორისო სტანდარტი და უმაღლესი ხარისხი. ჩვენი პრიორიტეტია კოროზია მედეგობა. ჩასხმის სიზუსტით ვზრდით გავლილ მანძილს. ფრეგო, გონევრული გადაწყვეტილება. სასტუმრო კომპლექსი Grand Georgian Palace. მომსახურების მაღალი დონე, ინდივიდუალური და ლუქსის ტიპის სასტუმრო ნომრები, უგემრიელესი ქართული სამზარეულო, სარეკრეაციო ზონა და კეთილმოწყობილი საცურაო აუზი. ყველაფერი იმისთვის, რათა თავი კომფორტულად იგრძნოთ. გრანდიოზული საახალწლო დასაჩუქრება ტექნობუმში. შეიძინე ტექნიკა დიდი ფასდაკლებით და მიიღე უამრავი საჩუქარი. ან გახდი ავტომობილის მფლობელი. საჩუქარი ყველას. ტექნობუმი. დაიბედე ბედნიერება და სიხარული. გახსენი ავტომობილებით დატვირთული ნებისმიერი საზღვაო ხაზის კონტეინერი ფოთის პორტში შემოსვლიდან მეორე დღესვე და მიიღე კვალიფიციური საბაჟო, სასაწყობო და საკონტეინერო მომსახურეობა. ჯორჯიან ტრანსექსპედიცია. ტერმინალი 21 წლიანი გამოცდილებით. გრანდიოზული საახალწლო დასაჩუქრება ტექნობუმში. შეიძინე გასკურები დიდი ფასდაკლებით 299 ლარიდან და მიიღე უამრავი საჩუქარი ან გახდი ავტომობილის მფლობელი. ტექნობუმი. დაიბედე ბედნიერება და სიხარული.
Super TV super აქცია. ახალ წლამდე გახდი Super TV-ს აბონენტი. მიიღე მონტაჟი და შემდეგი 4 თვე 106 არხი სრულიად უფასოდ. 290 10 11. უყურე super არხებს უფასოდ. Super TV გილოცავთ. ფინალური დასაჩუქრება ტექნობუმში. გაიტანე განვადებით 4G smartphone და მიიღე თანხა 200 ლარი ხელზე. იჩქარე, სანტამ ფულის დარიგება ტექნობუმში დაიწყო. თქვენს გოგონას ნათელი მომავალი აქვს. რით რეცხავთ მის თეთრ კაბას? ვცდილობ თანხა დავსოგო. ამიტომ ყოველ ჯერზე სხვადასხვა საშუალებას ვიყენებ ფასდაკლებების მიხედვით. მაშინაც კი თუ თქვენ თანხას ზოგავთ, თქვენი გოგონა მაინც უნდა ანათებდეს. როგორ და ტაიდის დახმარებით. ასეთი სიკათქათე კარგია, მაგრამ მე ტაიდი ძალიან ძვირი მეგონა. არა, ტაიდი იმაზე ბევრად იაფია, ვიდრე გგონია. ამიერიდან ტაიდი მუდამ ჩემთან იქნება. ვიდაკ ევროპის ექსკლუზიური წარმომადგენელი საქართველოში. მაღალი ხარისხის LED განათების ფართო არჩევანი, პროჟექტორები, პანელები, LED მილები, ნატურები, ლენტები, ჯაგები, გარანტია 2-დან 5 წლამდე. ვიდაკ ჯორჯია, აირჩიეთ ხარისხი და დაზოგეთ მეტი. შეხვდი ახალ წელს განახლებული ავტოსესხით ჯაბა კრედიტთან ერთად. მიიღე სასურველი თანხა სწრაფად და მარტივად. აქციო ოცნება რეალობად. დაპორტირდი და იგრძენი განსხვავება. წამოდი ჯაბაში. გილოცავთ დამდეგშობა ახალ წელს. ტელეფონი 202 24 24. ჯაბა კრედიტ წერტილიჩი. ბიზნეს მედია საქართველო. King David-ი წარმოგიდგენთ. მორიგი ნარატივი ხუთშაბათს და სტუმრები აქტუალური თემების განხილვით. ნაზი ჯანეზაშვილი, საქართველოს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრი და ნუცა ქურიძე, UK Bridge-ის თანადამფუძნებელი. ეს ქალების ნარატივია გვანცა ლაღიძესთან ერთად. გაკონტროლდება თუ არა საქართველოში ინტერნეტის ხარისხი. კომუნიკაციების ეროვნული კომისია ინტერნეტის ხარისხის კონტროლის სისტემის შესყიდვის მიზნით ტენდერს აცხადებს. ცვლად საქმის კურსში. შემოსავლების გათეთრება საქართველოში. დაწერია ევროკომისიის ახალ ანგარიშში და რატომ მიუთითებს ევროკავშირის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ინსტიტუტი ფულის გათეთრებაზე. შევით მთავარი ბიზნეს და ეკონომიკური მოვლენების საქმის კურსში. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1. აღმოსავლეთის 46 გრადუსი. სიხშირე 11094 MHz. პოლარიზაცია ჰორიზონტალური. სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში. შესწორების კოდი 5/6. TV პირველი საქართველოში და მსოფლიოში. ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისზე. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. გადაცემის სპონსორია ხალიქ ბანკი. გაზახური ხალიქ ჯგუფის წევრი. ონის ჰესების კასკადის მშენებლობა მომავალი წლის ზაფხულიდან დაიწყება.
საქართველოს რუსეთის სავაჭრო დერეფნების მონიტორინგის საკითხზე შვეიცარიულ Societe Generale-თან კონტრაქტია გაფორმებული. ბათუმის დინამოს შეძენა ალიანს ჯგუფ ჰოლდინგს სურს. გუდაურიკობის დამაკავშირებელი საბაგირო გზა რეგიონში ყველაზე გრძელი იქნება, ამბობს საქმის კურსთან პროექტის განმახორციელებელი კომპანია ფერის აღმასრულებელი დირექტორი. ფერი 7,5 კილომეტრიანი საბაგირო გზის მშენებლობას ინფრასტრუქტურის სამინისტროს დაკვეთით ახორციელებს და როგორც ლაშა იორდანიშვილი განმარტავს, გუდაურიდან კობის მიმართულებით 3 საბაგირო აშენდება, რომლის საინვესტიციო ღირებულებაც დაახლოებით 90 მილიონი ლარია. გუდაურში საბაგირო გზის მშენებლობა, რომელიც დაახლოებით 90 მილიონი ლარის ღირებულების პროექტია. გუდაურიდან კობის მიმართულებით აშენდება 3 საბაგირო, რომელიც ჯამში იქნება ყველაზე გრძელი საბაგირო თუ ავსტრია არა მარტო ჩვენს ქვეყანაში, არამედ რეგიონში. ამის დასრულებაც ეს არის ინფრასტრუქტურის სამინისტროს დაკვეთით, დებისი ბანკის მხარდაჭერით და დასრულდება მომავალი წლის დეკემბერში. ონის ჰესების კასკადის მშენებლობა მომავალი წლის ზაფხულიდან დაიწყება. ონის ჰესების კასკადი რაჭალეჩ ხუმის და ქვემო სვანეთის მხარეში ონის მუნიციპალიტეტში მდინარე რიონზე უნდა აშენდეს. პროექტის განმახორციელებელი კომპანია ამ შემთხვევაშიც ფერის აღმასრულებელი ფერია და მისი დირექტორის განცხადებით ონის კასკადის პროექტის განხორციელების შემდეგ ქვეყანა დამატებით 800 მილიონ კილოვატ-საათ ენერგიას მიიღებს. პროექტი 200 მეგავატიანი ჰესის მშენებლობას ითვალისწინებს, რომლის განხორციელებაზეც 330 მილიონი დოლარი ინვესტიცია განხორციელდება. ჩვენ ვამუშავებთ 200 მეგავატიანი ონის კასკადის პროექტის დაფინანსების საკითხს, რომელიც მომავალი წლის ზაფხულში გვინდა დავიწყოთ უკვე ფიზიკურად მშენებლობა, მას შემდეგ რაც გაიცემა ნებართვა. ჯამური ღირებულება ამ პროექტის არის 330 მილიონი დოლარი. და გამომუშავება დაახლოებით 800 მილიონ კილოვატ-საათს აღწევს. ეს მშენებლობა დასრულდება დაახლოებით 2021 წლისთვის და ჩვენ ქვეყანას შეემატება კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ენერგეტიკული ობიექტი, რომელსაც ონის კასკადი ქვია. საქართველოს რუსეთის სავაჭრო დერეფნების მონიტორინგის საკითხზე შვეიცარიულ Societe Generale-თან კონტრაქტი გაფორმდა. საგარეო საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით ხელშეკრულება 19 დეკემბერს საქართველოს მხარესა და შვეიცარიულ კომპანიას შორის მოლაპარაკების დასკვნითი რაუნდის შემდეგ არის გაფორმებული, თუმცა 2011 წელს რუსეთს საქართველოს შორის მიღწეული შეთანხმების პრაქტიკული რეალიზაციისათვის საჭიროა, რომ ასევე რუსეთის მხარემ ხელი მოაწეროს ანალოგიურ კონტრაქტს შვეიცარიულ კომპანიასთან და შესაბამისად მხარეებმა დაიწყონ კონტრაქტით ნაკისრი ვალდებულებების შესრულება. როგორც ცნობილია, შეთანხმების ამოქმედების შემდეგ კომპანია გააკონტროლებს ტვირთბრუნვას საქართველოს-რუსეთის საზღვარზე, მათ შორის საზღვრის იმ მონაკვეთზე, რომელსაც საქართველოს მთავრობა ვერ აკონტროლებს. როდის მიიღებენ ქართული კომპანიები 10%-იან შეღავადებს შესყიდვებში, ეს თემა ერთი წელია მთავრობის მიერ არის დაანონსებული, თუმცა ამ დრომდე მთავრობას არ განუსაზღვრავს იმ პრიორიტეტული დარგების სია, რომელზეც შეღავათები გავრცელდა. კითხვებით საქმის კურსმა შესყიდვების სააგენტოს მიმართა ლევან რაზმაძე კი შეღავათების ამოქმედების თარიღს ამ დრომდე ვერ ასახელებს და განმარტავს, რომ წამახალისებელი რეგულაციები ერთ მშვენიერ დღეს ამოქმედება. ავის დროზე როდესაც ვამბობდი, ეს სენსიტიური თემა, ეს არ არის მარტივად გადასაწყვეტი თემა, იმიტომ რომ ბევრი უცხოელი პარტნიორი უყურებს ამას, ბევრი საკითხია მომზადებული ეს თემა და ალბათ ერთ მშვენიერ დღეს დღის სინათლეს იხილავს. მშვენიერი დღე როდის შეიძლება? დადგება ალბათ ძალიან მალე. ბათუმის დინამოს შეძენა ალიანს ჯგუფი ჰოლდინგს სურს. ჰოლდინგის პრეზიდენტმა აჭარის მთავრობის ხელმძღვანელ ზურაბ პატარაძეს შესაბამისი ოფიციალური განცხადებით უკვე მიმართა და საკითხის განხილვას სთხოვა. ჯგუფში ამბობენ, რომ მათი მიზანია სხვადასხვა სფეროს ხელშეწყობა, მათ შორის წვრილი შეტანა ქართული ფეხბურთის განვითარებაში. მიუხედავად იმისა, რომ ამ ეტაპზე ფეხბურთი მკაფიოდ წამგებიანი ბიზნესია, რასაც პრაქტიკულად ყველა ქართული კლუბის, მათ შორის კერძო კლუბების ფინანსური მონაცემები ადასტურებენ, მზად ვართ გამოვყოთ საკმაოდ სოლიდური
ფინანსური და ადამიანური რესურსი და ვიმუშაოთ ბათუმის დინამოს აღორძინებაზე, აღნიშნულია ჰოლდინგის გენერალური დირექტორის აიეტ უკავას განცხადებაში. ბათუმის დინამომ საფლეიოფო თამაში ბოლნისისიონთან დათბო და უმაღლესი ლიგიდან გავარდა. ნაჭარლები მომავალ სეზონს ეროვნულ ლიგა 2-ში გაატარებენ. მე წარმატებები მინდა უსურვო ალიანს ჰოლდინგს და ერკუკავას სხვათა შორის აეტის წამოწყებას გუშინ საქმიან დილაში ნინო ზამბახიძის გამოხმაურებაც მოხდა და შემდეგ უკვე სხვა ვიდეოებმაც არ დააყოვნა პასუხები. მოდი დევიდ ლის ვიდეო ნახოთ. ყველაზე დიდი პრობლემა საქართველოში დღეს არის ეკონომიკა. პრობლემა ჩემი აზრით არის ის, რომ ჩვენ არ გვაქვს საკმარისი მცირე და პატარა კომპანია, რომელიც აკეთებს ექსპორტი, განსაკუთრებით ექსპორტი ევროპაში. ჩვენ გვაქვს პატარა ბაზარი საქართველოში, ამიტომ რომ ჩვენ უნდა სწრაფად ავაშენოთ უფრო მეტი ბიზნესი, რომელიც აკეთებს ექსპორტი ევროპაში. დიდი მადლობა. აეტი გუგავას გამოწვევა უპასუხოთ არც არჩილ ბაკურაძეს დაუტოვებია კომპანია კრისტალის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე შესაბამის გამოწვევას რომელიც ალიანს ჯგუფის დამფუძნებლისგან მომდინარეობდა შემდეგი ვიდეოთი პასუხობს. მაქვს პაკეტი ჩავერთო ამ გამოწვევაში, რომელიც მე ჩემი კოლეგა აეტ გუგავასგან და გავუზიარო საქართველოს მთავრობას ჩემი ხედვები და რეკომენდაციები როგორც ეკონომიკის ასევე ბიზნესის განვითარების კუთხით. მინდა ვახსენო სამი მნიშვნელოვანი თემა, რომელიც მე ვთვლი, რომ გამოადგება ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის გაძლიერებას. პირველი, გახლავთ სამართლის უზენაესობა და ეფექტური მართლმსაჯულების სისტემა. მეორე თემა არის მცირე და საშუალო მიკრომეწარმეების და ფერმერების კეთილდღეობა და მესამე არის განათლების სისტემა. დასასრულს მინდა მოვიწვიოთ სხვა კოლეგები, კერძოდ ვინო მარტვილის დამფუძნებელი საზაგამოა, ასევე კრისტალის ახალგაზრდა მეწარმეთა სკოლის გამარჯვებული კომპანია პიკის დამფუძნებელი გუგა აბულაძე და უკვე შემდგარი წარმატებული კომპანია ლივინგსტონის დამფუძნებელი ვახო ხანიშვილი. გუშინ ნინო ზამბახიძემ ესტაფეტა აიღო რა საკუთარ თავზე განმოგვილოცა ფაქტიურად თავის კოლეგებს ეს გამოწვევა რომელსაც დასაბამი აეტ გუგავამ მისცა ეფრემ ურუმაშვილთან და ივა ჭყონიასთან ერთად მექნება პატივი მიმჩევნია ხვალ პარემათან ერთად რომ ჩვენი ტრიო გაჟღერდეს იმ შემთხვევაში თუ ჩემს ძალიან დაკავებულ კოლეგებს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელს და ასევე ფინანსის და რემი ურუმაშვილს არ ეძლება ცხადია ჩემი გამოწვევა ძალაშია მით უმეტეს ნინო ზამბახიძემ შეძლო და ფაქტიურად კონკრეტული ნარატივით დაანონსა იგი. მოკლედ ეს გამოწვევა რომელსაც დასაბამი აეტ გუგავამ მისცა გრძელდება და ახლა ვნახოთ უკვე და გავაგრძელოთ შემდეგი ბიზნეს ამბები. პასუხო ვიდეოს მოვისმენთ, იქამდე ერთი სიუჟეტი მაქვს შევნახული. 3 მილიარდი დოლარის საგადასახადო შეღავათის პირობით ვისკონსინის შტატმა ტაივანური კომპანია დააინტერესა, რომელიც 10 მილიარდი დოლარის ოდენობის ინვესტიციას გეგმავს. ეს ამერიკის ისტორიაში ერთ-ერთი უდიდესი ეკონომიკური პროექტი იქნება. შეთანხმებას მოწინააღმდეგეებიც რა თქმა უნდა გამოურჩნენ, თუმცა რიგითი ვისკონსინელებისათვის ეს შეიძლება დიდი შეღავათი იყოს. მაია ქვარცხავა მოგვითხრობს ვაშინგტონიდან საქმიან დილის მაყურებისთვის. გონსალო პერესმა სტარტვანში რესტორანი შარშან იყიდა. ბევრი კლიენტი არ ყავს, მაგრამ არც ახლომდებარე სიმინდის და სოიოს ფერმებზე მომუშავეებს აქვთ რესტორნების დიდი არჩევანი. სიტუაცია რამდენიმე თვეში დრამატულად იცვლება. ლატარიის მოგებასავითაა. რესტორნის მახლობლად ვინას შეერთებული შტატების ერთ-ერთი უდიდესი ეკონომიკური პროექტი დაიდებს. ტაივანური კომპანია Foxconn ტელევიზორების დამამზადებელი გრანდიოზული საწარმოს მშენებლობას იწყებს, რომელშიც ათობით ათასი ადამიანი დასაქმდება.
პერეს გონია, რომ მისი ბიზნესი, რომელიც საწარმოდან 2 კილომეტრშია, გაცილებით დიდ მოგებას მოიტანს. იმედია, ჩემი ბიზნესი მშენებლობის დაწყებისთანავე გაიზრდება. მშენებლობას 10,000 მუშახელი დასჭირდება და 6,000-მდე არაპირდაპირ დასაქმდება. ამუშავებისთანავე ვისკონსინის შტატში 13,000 ადამიანი დასაქმდება და დამატებით კიდევ 20,000 სამუშაო ადგილი შეიქმნება. Foxconn-ი მარკ ჰოგანმა ვისკონსინის ეკონომიკური განვითარების კორპორაციის უფროსმა დააინტერესა. ამისთვის საგანგებო კანონის მიღება დაგვჭირდა. გარემოს დაცვის რეგულაციები შევცვალეთ და საშეღავათო ცვლილებებიც დაუწესეთ. Foxconn-ს 3 მილიარდი დოლარის ოდენობის საგადასახადო შეღავათი შესთავაზეს, თუკი ტაივანური კომპანია შტატში 10 მილიარდიან ინვესტიციას ჩადებდა. უდიდესია ამერიკის ისტორიაში. გასაკვირია, რადგან ვისკონსინი მსგავს თამაშებში როგორც წესი არ მონაწილეობდა. ეკონომიკის პროფესორ სტივენ დელერს სხვა საკითხებთან ერთად აშფოთებს ის, რომ საბოლოოდ ვისკონსინის შესაძლოა Foxconn-თან ვალში აღმოჩნდეს. თუ Foxconn-ი გადასახადებს არ გადაიხდის, ეს ნიშნავს, რომ შტატი იხდის ამ თანხას. ბევრი რამ იქნება დამოკიდებული იმაზე, თუ რამდენად გაიზრდება კომპანია. 3,000 შეიძლება მომავალში 13,000 გახდეს. წარმოდგენა არ გვაქვს, როგორ გაიზრდება. მაგრამ გონსალო პერეზისნაირ რიგით ადამიანებს Foxconn-ის შეღავათები დიდად არ აინტერესებთ. პერეზისთვის მთავარია რესტორნის კლიენტურა, მისი მოგება გაიზარდოს. წინააღმდეგობრივი კონტრაქტის მიუხედავად საქმე წინ მიიწევს. ტაივანური კომპანია საძირკვლის ჩაყრას და მშენებლობის დაწყების საზეიმო ცერემონიას ძალიან მალე, 2018 წლის დასაწყისში გეგმავს. მაია ქვარცხავა, კეინ ფარაბო, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. აი დადგა ჩვენი სავალუტო მიმოხილვის დროც, მოგესალმებით და დავიწყოთ უთხოვრი ბირჟების მიმოხილვით. დოლარი გაიაფთა გუშინ ძირითადი ვალუტების მიმართ, მიუხედავად იმისა, რომ კონგრესმა პროგრესი აჩვენა შტატების საგადასახადო რეფორმის მიღებასთან მიმართებაში, სავაჭრო მოცულობები მოგეხსენებათ წინასაშობაოდ სულ უფრო და უფრო შემცირდება მთელი კვირის განმავლობაში და დოლარმა თითქმის არ მოახდინა რეაგირება წარმომადგენელთა პალატის მიერ საგადასახადო რეფორმის დამტკიცებაზე. სენატის კენჭისყრა დღეს იქნება. ეს ძალიან უცნაურია, რადგან შტატებში სხვა პოზიტიური ანგარიშებიც იყო სახლის გაყიდვებში. პროგნოზირებულზე მაღალი ზრდაა ნოემბერში. რეალტორთა ეროვნული ასოციაციის მონაცემები აჩვენებენ, რომ ზრდამ 5.6% შეადგინა გასულ თვეში. ბოლო ჩასწორებამ 20,000-ით გაზარდა სტატისტიკა, ზუსტად 5.5 მილიონი გაყიდულ სახლამდე ერთ თვის განმავლობაში. ამასობაში ევრო 4 დეკემბრის შემდეგ ყველაზე მაღალ მაჩვენებელზეა დოლარის მიმართ და მისი ფასი დოლარსა და 19 ცენტს მხოლოდ ცენტის მეხუთედით ჩამოვარდება. ოდნავ მაინც გაზვერდა გერვანკა სტერლინგი და ახლა მისი ფასი დოლარსა და 34 ცენტს აჭარბებს. იენი პროცენტის მესამედით გაზვერდა და დოლარის ფასი 113 იანზე ნაკლებია. კრიპტოსავალუტო ბაზარზე მთავარი ამბავი ბიტკოინ ქეშის ელვისებური ზრდა იყო გუშინ. ეს მოხდა ბიტკოინის ხარჯზე. გუშინ ჩვენ გითხარით, რომ ბიტკოინის ცხვილმა და წვრილმა ინვესტორებმა სამიზნეში უფრო სწრაფი და იაფი გადარიცხვის შემთავაზებელი კოინები ამოიღეს. დღეს ეს ტრენდი უფრო და უფრო გაღრმავდა. ვინც გუშინდელ გადაცემას უყურა და ბიტკოინ ქეში დააკონვერტირა, მაგრადაც იხეირებდა, მაგრამ ჩუგულისხმობ დაახლოებით 70%-ს, თუმცა იყო სისწრაფეზე ორიენტირებული კიდევ ერთი კოინი, რომელმაც კიდევ უფრო დიდი 100%-ზე მეტი ზრდა დადო ბიტკოინის მიმართ, დოლარის მიმართ კი 80%-ზე მეტი. ეს გახლავთ ვირჯი, რომელიც აგრეთვე ვახსენეთ გუშინ მოსალოდნელი ზრდის კონტექსტში, დრიშთან, ზიქეშთან და მონეროსთან ერთად. ახლა მისი ფასი 13 ცენტს შეადგენს, კაპიტალიზაცია კი უკვე 2 მილიარდს უახლოვდება. გუშინ ამ დროისთვის ფასი დაახლოებით 5 ცენტი იყო ვერჯის შემთხვევაში. დანარჩენ რეკომენდაციას რაც შეეხება დრიშმა ჩვენი გადაცემიდან 12 საათში 35%-იანი ზრდა დადო, მონერომ 30%-იანი და ზიქეშმა 21%-იანი ბიტკოინთან მიმართებაში. აი ამიტომ უნდა გვიყუროთ ხოლმე. დაუბრუნდეთ ბიტკოინ ქეს, რომლის ფასმაც უკვე 4,000 დოლარს მიაღწია. როგორც ჩანს, ბიტკოინის ბლოკის სიპატარავე და შესაბამისად ტრანზაქციის გაძვირება ახალ ვარსკვლავებს შორს კრიპტოსავალუტო ბაზარზე, რომელიც მანამდე ოცეულშიც არ ფიგურირებდნენ. წლის ბოლო კვირა ბევრ სიახლეს გვიხადეს, ახლა ბაზარი კორექტირების ფაზას გადის და რაიმეს ვარაუდიზებ,
ზედმეტი იქნება, მთავარი ყურადღებით დავაკვირდეთ მიმდინარე მოვლენებს, ახალ-ახალი შესაძლებლობების გამოსაჭერად და ამ კუთხით თქვენს ინფორმირებულობაზე აუცილებლად ჩვენ ვიზრუნებთ უფრო მეტად, ვიდრე ნებისმიერ შეუძლია ჩვენ მედია სფეროში. გავიდეთ რეკლამაზე, ამ მიმოხილვას სხვა ჩვენს მასალებთან ერთად BMG-ს ვებზე და Facebook გვერდზეც სულ რამდენიმე წუთში ნახავთ. რეკლამის შემდეგ კი უკვე ჩვენი სხვა სტუმრებით და თემებით მზად ვართ გავაგრძელოთ საქმიანი დილა. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია კურორტი კოხტამიდარბი. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. გადაცემის სპონსორია ხალიქ ბანკი. გაზახური ხალიქ ჯგუფის წევრი. მონტაჟ ჯორჯია ეს არის კომპანია, რომელიც ზრუნავს თქვენს უსაფრთხოებაზე. მონტაჟ ჯორჯია ცენტრალური მართვის სისტემები. მონტაჟ ჯორჯია ჩვენ მართავთ ენერგიას. ალუმინის კორპუსი, Android-ის უახლესი სისტემა, Full HD ეკრანი, 16 მეგაპიქსელიანი კამერა. შეიძინე Nokia 6 ონლაინ მაღაზიაში გულეთიანი წერტილით. მხოლოდ 699 ლარად. ძველი თბილისის ეკოლოგიურად სუფთა გარემო. დაცული შიდა ეზო. გამწვანებული სარეკრეაციო და საბავშვო ზონა. მიწისქვეშა პარკინგი. თანამედროვე არქიტექტურა. მონოლით სიტი, მონოლით ჯგუფისგან. შეაღე შენი სახლის კარი.
პროფესიონალი სამუშაო ხელსაწყოები. ინკკო, შექმენი სამყარო შენივე ხელით. ევროპული ინდეზიტის სარეცხი მანქანები 499 ლარიდან, მაცივრები 495 ლარიდან, 99 სანტიმეტრი დიაგონალის ტელევიზორი 688 ლარი, ჩასაშენებელი და სხვა 1000 დასახელების ტექნიკა ელექტრონიკის განახლებულ მაღაზიაში. მისამართი: ბელიაშვილის სასუნხი. ელექტრონიკა თქვენი ბედნიერი ოჯახისთვის. Wishlist G გთავაზობთ უმაღლესი ხარისხის ევროპული ეტლების ყველაზე დიდ არჩევებს. საუკეთესო ფასი გვესტუმრეთ საწყობს შოურუმში თამარიშვილის 15-აში. ფინალური დასაჩუქრება ტექნობუმში. გაიტანე განვადებით 4G სმარტფონი და მიიღე თანხა 200 ლარი ხელზე. იჩქარე, სანტამ ფულის დარიგება ტექნობუმში დაიწყო. TV პირველის ინტერნეტ პარტნიორია My Video G. იხილეთ ყველა ვიდეო My Video-ზე. იხილეთ სოფლიოს საუკეთესო არხები თვეში 10 ლარად. გადმოერთე Global TV ციფრული მოუწყებლობა საქართველოში. გრანდიოზული საახალწლო დასაჩუქრება ტექნობუმში. შეიძინე გასკურები დიდი ფასდაკლებით 299 ლარიდან და მიიღე უამრავი საჩუქარი ან გახდი ავტომობილის მფლობელი. ტექნობუმი. დაიბედე ბედნიერება და სიხარული. დეკემბრის ოკეი გაყიდვაშია. შეიძინე ჟურნალი ოკეი. ოკეი ტექნობუქთან ერთად. მხოლოდ 4 ლარად. ჩვენი მისია ვიზღვნოთ პაციენტების ჯანმრთელობაზე. მივაწოდოთ მათ მაღალი ხარისხის სამედიცინო მომსახურება პროფესიონალთა გუნდის დახმარებით. კვალიფიციური მედპერსონალი, უახლესი სამედიცინო აპარატურა. აირჩიეთ მხოლოდ საუკეთესო თქვენი ჯანმრთელობისთვის. უთარ ჩხეიძის 14. ტელეფონი 280415. ჰოსპიტალი სერტიფიცირებულია ISO 9001-2015 სტანდარტით. ელიზაბეთ ბლეკველის ჰოსპიტალი. ჩადოსნური სურვილები ხდება აქ. Right tomorrow. ბიზნეს მედია საქართველო. King David-ი წარმოგიდგენთ. ნარატივი ხუთშაბათს და სტუმრები აქტუალური თემების განხილვით. ნაზი ჯანეზაშვილი, საქართველოს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრი და ნუცა კურიძე, UK Bridge-ის თანადამფუძნებელი. ეს ქალების ნარატივია გვანცა ლაღიძესთან ერთად. გაკონტროლდება თუ არა საქართველოში ინტერნეტის ხარისხი. კომუნიკაციების ეროვნული კომისია ინტერნეტის ხარისხის კონტროლის სისტემის შესყიდვის მიზნით ტენდერს აცხადებს. ცვლად საქმის კურსში. შემოსავლების გათეთრება საქართველოში. დაწერია ევროკომისიის ახალ ანგარიშში და რატომ მიუთითებს ევროკავშირის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ინსტიტუტი ფულის გათეთრებაზე. შევით მთავარი ბიზნეს და ეკონომიკური მოვლენების საქმის კურსში. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1. აღმოსავლეთის 46 გრადუსი. სიხშირე 11094 MHz. პოლარიზაცია ჰორიზონტალური. სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში. შესწორების კოდი 5 მე-6. TV პირველი საქართველოში და მსოფლიოში.
ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია კურორტი კოხტამი-დარბი. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. გადაცემის სპონსორია ხალიქ ბანკი. გაზახური ხალიქ ჯგუფის წევრი. საპენსიო რეფორმა 2018 წლის მესამე კვარტლიდან ამოქმედება. რეფორმის მიმართ ინტერესი ძალიან მაღალია. ამ სტუდიაში საპენსიო რეფორმა არაერთხელ გამხდარა სხვადასხვა პერსპექტივიდან განხილვის საგანი. დღეს დამსაქმებელთა ასოციაციის პოზიცია უნდა მოვისმინოთ, რომელიც 2000-ზე მეტ კომპანიას აერთიანებს სხვადასხვა ბიზნეს სექტორიდან. მათი იურიდიული კომიტეტის მიერ შემუშავდა საპენსიო სქემის შესახებ დოკუმენტი, რომელიც ეფუძნება ბიზნეს სექტორის იურისტებისა და ეკონომისტების ექსპერტულ მოსაზრებებს. დაგროვებითი საპენსიო რეფორმის სქემის ირგვლივ ბიზნეს სექტორის პოზიციის შესახებ დეტალურად გვესაუბრება საქართველოს დამსაქმებელთა ასოციაციის იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე შალვა ცხაკაია. რა შენიშვნებს და რეკომენდაციებს მოიცავს თქვენს მიერ შემუშავებული დოკუმენტი? ამ კითხვით დავიწყოთ და შემდეგ უფრო გავშალოთ. მოგესალმებით. ილამშვიდობის მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით აუცილებლად უნდა აღინიშნოს ის ფაქტი, რომ ჩვენ მივესალმებით სახელმწიფოს ინიციატივას საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით. ვაცნობიერებთ აბსოლუტურად, რომ ჩვენი საპენსიო სისტემა არ არის კარგად მოწყობილი, ვერ უზრუნველყოფს ღირსეულ პენსიას ჩვენი პენსიონერებისთვის. აქედან გამომდინარე, სწორია ასეთი ინიციატივებით შემოსვლა სახელმწიფოს მხრიდან. თუმცა აქვე აუცილებლად ფორმა თუ ფორმის რა თქმა უნდა ჩვენ გვაქვს ბიზნესის წარმომადგენლებს გვაქვს ასე თქვა ჩვენი შენიშვნები რომელზეც სურვილი გვაქვს რომ კანონპროექტის ავტორები გვესაუბრონ გველაპარაკონ და ჩვენ რაღაც ერთიანი პოზიციით გამოვიდეთ ამ რეფორმასთან დაკავშირებით. დოკუმენტი რომელიც იურიდულად იყო შემუშავებული 9 ასპექტს მოიცავს რამდენადაც ჩვენთვის არის ცნობილი. მოდით რამდენიმე გამოვყოთ და შემდეგ მივყვეთ იმ შენიშვნებს და დადებით მხარეებს რომელიც თქვენი მხრიდან იყო ამ შემთხვევაში აღნიშნული. რატომ 9 და ანუ რა რის მიხედვით გამოარჩიეთ ისინი? იცით რა არის? არის რამდენიმე ძალიან პრინციპული საკითხი ბიზნესისათვის. პირველი არის, რა თქმა უნდა, ჩვენ ვფიქრობთ, რომ არც ერთი სახელმწიფო ინიციატივა არ უნდა აზიანებდეს უკვე არსებულ მოქმედ ბიზნესს საქართველოში. თქვენ მოგეხსენებათ, დღეს არსებობს მსგავსი პროდუქტი, ნებისმიერ დასაქმებულთა ჯგუფს შეუძლია შეიკრიბოს და დაიწყოს დაგროვებითი პენსიის ფონდში მონაწილეობა ქართული სადაზღვევო კომპანიების მეშვეობით. შემოთავაზებული კანონპროექტით რეალურად ფაქტიურად ბაზრიდან გაქრობა მოუწევთ აღნიშნულ პროდუქტის ავტორებს იმის გამო რომ იგი არ ტოვებს არჩევანის საშუალებას დასაქმებულთათვის მათ ვალდებულებას აკისრებს რომ აუცილებლად სახელმწიფო საპენსიო ფონდში მონაწილეობა მიიღოს. თუმცა არა ერთადერთში. გულისხმობ შეუძლიათ სხვა თქვათ ფონდებსაც მიმართონ და დაგროვება ანუ იქ ხომ არის ექსკლუზიურობაზე საუბარი ამ იქ არის ექსკლუზიურობაზე სამწუხაროდ საუბარი 40 წლამდე ასაკის ყველა დასაქმებული ვალდებული იქნება სწორედ სახელმწიფო საპენსიო ფონდში მიიღოს მონაწილეობა რაც რა თქმა უნდა სერიოზულ ზიანს მიაყენებს. ანუ ერთი პარალელურად ხო ანუ ექსკლუზიურს გულისხმობ რომ სახელმწიფოს გარდა სხვაც ხომ შეიძლება ჩემი მხრიდან დაგროვებამდე მიმართავს თავის შემოსავლების მაგას სავალდებულოდ სახელმწიფო რასაც ბრძანებთ რა თქმა უნდა შეგიძლიათ ამის ზევით სავალდებულო პენსიის ზევით რა თქმა უნდა შეუძლია ყველა ადამიანს უნდა ჯიბეში შეიგროვოს თავის საბანკო ანგარიშზე უნდა
დამატებით მონაწილეობა მიიღოს სხვა სადაზღვევო კომპანიის შემოთავაზებულ პროდუქტში, მაგრამ ეს კიდევ უფრო გაზრდის იმ ყოველთვიურ ხარჯს, რომელიც დასაქმებულს ექნება. აქედან გამომდინარე, სერიოზულ ზიანს მიაყენებს ეს არსებულ ბიზნესს და ჩვენი აზრით ეს პრინციპულად არასწორია სახელმწიფოს მხრიდან. გარდა იმისა, რომ ეს პრინციპული საკითხია, ამაზე გიპასუხებდათ სახელმწიფო რო კი, მაგრამ ის ფორმები, რაც არსებობდა და რაზეც ახლა თქვენ საუბრობთ, არაეფექტიანი გამოდგა, არ გააჩინა გრძელი, გრძელვადიანი საინვესტიციო კაპიტალი. ამაზე რას უპასუხებდით? კი ბატონო, სწორედ ეს არის ის მიზეზი, რის გამოც სახელმწიფო ინიციატივა არ უნდა ერეოდეს კერძო სექტორის ესეთ პროდუქტებში. ეს პროდუქტი დაგროვებითი პენსია ძალიან დიდი წვალებით და რუდუნებით ვითარდება, ემსგავსება რეალურად საპენსიო დაგროვების კერძო სექტორში არსებულ შემოთავაზებას და ერთი ხელის მოსმით ამის ბაზრიდან გაქრობა არასწორი იქნება იქიდან გამომდინარე, რომ მომავალში ჩვენ ვიცით შეიძლება შეიცვალოს პოლიტიკა, შეიძლება ისევ გაუქმდეს სავალდებულო პენსია და თავიდან მოუწევს კერძო სექტორს ამ პროდუქტზე. რამდენი ხანი დასჭირდებოდა თქვენი აზრით იმ დინამიკით, როგორც თქვენ ახსენებთ, რუდუნებით და ფრთხილად ვითარდებოდა, ამ დინამიკით რამდენი ხანი დასჭირდებოდა იმას, რომ ასე ვთქვათ, მოეცვა მოსახლეობის დიდი ნაწილი, დასაქმებულების დიდი ნაწილი, 50%-ზე მეტი. მე ერთი შემიძლია გითხრათ, რომ ის წლები, რომელიც ინვესტიციის და რისკის ფასად კერძო სექტორმა გაწია აღნიშნული პროდუქტის ჩამოყალიბებისათვის დაკარგული იქნება. და იმ შემთხვევაში თუ მომავალში საჭირო გახდება სავალდებულო სახელმწიფო პენსიის გაუქმება, თავიდან იქნება დასაწყები აღნიშნული რისკის და ინვესტიციის გაწევა. აქედან გამომდინარე, ეს ერთი საკითხია, მხოლოდ ერთი კუთხეა ამ პრობლემის. მეორე, ეს არ არის მხოლოდ ბიზნესის ახირება, რომ ჩვენ დავიცვათ არსებული ბიზნესები. აქვე აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ თავად დასაქმებულისთვის არჩევანის საშუალება არის მნიშვნელოვანი. მისცეთ მათ უფლება აირჩიონ, ვის უფრო ენდობიან სახელმწიფო საპენსიო ფონდს თუ ენდობიან კერძო საპენსიო ფონდს. აქედან გამომდინარე, ეს საკითხი ვფიქრობ, რომ მეტ განხილვას და ფიქრს საჭიროებს. თქვენ უპირატესობას მიანიჭებდით ეს პენსია რო არ ყოფილიყო სახელმწიფო პენსია და მაგალითად ყოფილიყო იძულებითი პენსია ოღონდ კერძო ფონდში. რა თქმა უნდა, ეს არის ერთ-ერთი კომპრომისული ვერსია. კი ბატონო, ჩვენ აბსოლუტურად ვაცნობიერებთ, თუ არ იქნება სავალდებულო საპენსიო დაგროვებითი პენსია, მასში მოსახლეობის ძირითადი მასის ჩართვა იქნება ძალიან რთული. შეიძლება იყოს ამ ნაწილში შეიძლება ასე ვთქვათ საუბარი ამ კანონპროექტის ავტორებთან, თუმცა აუცილებლად არჩევანის საშუალება უნდა დაუტოვოთ დასაქმებულს წავა იგი სახელმწიფო საპენსიო ფონდში თუ კერძო საპენსიო ფონდში. გარდა ამისა, არსებობს სხვა მნიშვნელოვანი პრობლემებიც. მეორე, მაგალითად, თქვენ რამდენიმე საკითხი ახსენეთ, არის ამ აღნიშნული შემოთავაზების მოუმზადებლობა ჩვენი აზრით. ცოტა ნაჩქარებია? ჩვენ ვფიქრობთ, რომ აი ესე განსაზღვრა ვადის 2018 წლის ივნისიდან ძალაში შევიდეს და დავიწყოთ ყველამ ერთად უცბად საპენსიო პენსიის დაგროვება, ვფიქრობ ნაჩქარებია და მეტ შესწავლას საჭიროებს. მაგალითად, კანონპროექტს აუცილებლად უნდა ახლდეს განმარტებითი ბარათი, რომელიც გვეტყვის იმ ეფექტების შესახებ, რაც შეიძლება გამოიწვიოს აღნიშნული კანონპროექტის ძალაში შესვლამ და ეს მნიშვნელოვანი კანონპროექტია, როგორც თქვენ იცით. მთელი საქართველოს სახელმწიფო ფონდის 6% ამოდის ქართული ეკონომიკიდან. რას გამოიწვევს ეს ეკონომიკაში? არის თუ არა ეს იმის საპირწონე, რომ მომავალში, თქვათ 30 წლის მერე ჩვენ მივიღოთ პენსია 3 წლის განმავლობაში და თუ 3 წელზე მეტი მოგვიწია ღვთისმსწავლობით ცხოვრება, მე რა მოხდება, ესეც არ არის ცნობილი აღნიშნული კანონპროექტით. აქედან გამომდინარე, ვფიქრობ, ცოტა მეტი მუშაობა არის საჭირო ჩართულ მხარეებთან, იმისათვის, რომ ამ კანონპროექტმა მიიღოს საბოლოო სახე. არის თუ არა დამსაქმებელთა ასოციაციის აი ამ შენიშვნების მიღმა შალო კიდევ ფაქტორები, რომელიც რაღაცა კომპრომისზე გაგიყვანდათ იგივე მთავრობასთან, ხელისუფლებასთან, ასევე საპარლამენტო ხელისუფლებასაც გულისხმობ, საიმისოთ, რომ თქვენ ერთმნიშვნელოვნად დაუჭიროთ მხარე რეფორმის ამ მოდელს. მე ვიცი, რომ თქვენ მხარს უჭერთ იდეას,
ამ რეფორმის განხორციელებისას, მაგრამ საუბრობ მოდელზე. ეს არის ის 9 თქვა პუნქტი, რაც თქვენ ჩამოაყალიბეთ, თუ არსებობს კიდევ სხვა რამ, რის დათქმასაც გააკეთებდით, როგორც კომიტეტის ხელმძღვანელი. იცით რა, არსებობს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელზეც მე ვფიქრობ, შესაძლებელია ასევე კომპრომისი, თავად საპენსიო ფონდის მმართველობა, რომელიც დღევანდელ წარმოდგენილი კანონპროექტით პოლიტიკური შინაარსის არის, მის სამეთვალყურეო საბჭოში ძირითადად არიან სახელმწიფო მინისტრები. მასში არ არიან წარმოდგენილები, არც დასაქმებულთა ინტერესების წარმომადგენლები, არც თავად დამსაქმებლები არიან წარმოდგენილი. აქედან გამომდინარე, ვფიქრობ, იმ შემთხვევაში, თუ კი საპენსიო ფონდი იქნება უფრო მეტი დამოუკიდებლობის საფუძველზე შექმნილი, ეს ასე ვთქვათ, შეიძლება ამაზე იყოს. როგორც იურისტისთვის თქვენთვის ეს პარიტეტი, რასაც თქვენ ბრძანებთ ამ ბორჩი, ანგნებავთ მართლობაში, მე არ გულისხმობ მხოლოდ სამეთვალყურეო საბჭოს, საპენსიო ფონდში მინიმუმ დაცული რო ყოფილიყო პარიტეტის დონეზე, კერძო სექტორს, არასამთავრობო სექტორს და სამთავრობო სექტორებს შორის, ნიშნავს თუ არა ეს, რომ ეს იქნებოდა ქვაკუთხედი კომპრომისისა, თქვენი აზრით? მე ვფიქრობ, რომ რამდენიმე სხვა საკითხთან ერთად პრინციპული საკითხია. ერთ-ერთი პირველი, რომელიც მე ვახსენე, მეორე არის ეს საკითხი, თავად საპენსიო ფონდის დამოუკიდებლობა. არის ასევე კითხვის ნიშნები, რომელიც ამ დამოუკიდებლობიდან გამომდინარეობს, სხვათა შორის დღევანდელი წარმოდგენილი კანონპროექტით საპენსიო ფონდს უფლება აქვს ინვესტიცია განახორციელოს ჩვენივე სახელმწიფოს გამოშვებულ ფასიან ქაღალდებში. არ არის არავითარი შეზღუდვა ასევე ინვესტიციაზე იმ ქვეყნების ასე ვთქვათ აქტივებში დაბანდებაზე აღნიშნული ფონდისა, რომელთა ხელში შეიძლება პოლიტიკური ზეწოლის ბერკეტი აღმოჩნდეს ჩვენს მიერ ჩადებული თანხა. აქედან გამომდინარე, აი ეს საკითხები, რომელიც დამოუკიდებლობას ეხება, დაბალი რისკის ინვესტიციას ეხება, ვფიქრობ, არის საკითხი, რომელზეც შეიძლება კომპრომისი. ანუ ბევრი პუნქტია იმის, რომელზეც თქვენ ამუშავარი გაქვთ, ბევრი შეხვედრა იყო გამართული ასოციაციებთან, სამინისტროების მხრიდან, როდესაც ამ რეფორმაზე მედიოდა მსჯელობა. იყო შეთავაზება, კომპრომისი ვერ დგება თქვენსა და ამ რეფორმაზე მომუშავე გუნდს შორის, თუ რა ეტაპზე ხართ დღეს? საომავლო თანამშრომლობა ახსენა გიორგი და მაინტერესებს თუ იყო მცდელობები ან თუ მიიღეთ რამეზე პასუხი. რა თქმა უნდა, არის ასე ვთქვათ, ურთიერთობა, კომუნიკაცია არის სახელმწიფოსთან, ჩვენ საუბრობთ, თუმცა რა თქმა უნდა, ვისურვებდი, რომ მეტად ჩართულები ვყოფილიყავით ამ პროცესში. თქვენ იცით, მოგეხსენებათ, რომ სულ რამდენიმე დღის წინ დასაქმებულები თავად გამოვიდნენ მათი წარმომადგენლების პროუკავშირების მეშვეობით და ალტერნატიული ვერსია წარმოადგინეს დაგროვებით საპენსიო რეფორმის. აქედან გამომდინარე, დღეს უკვე ორ კანონპროექტზე, ასე ვთქვათ, ორ შემოთავაზებაზე გვიწევს საუბარი. აქედან გამომდინარე, ეს რო არ გაგრძელდეს და უფრო რთული არ გახდეს დისკუსია საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით, ვფიქრობ, საჭიროა მეტი კომუნიკაცია მთავრობას და აი ამ თავარ მოქმედ, ასე ვთქვათ, ჩართულ მხარეებს, დასაქმებულსა და დამსაქმებლებს შორის. მადლობა, სასიამოვნო იყო თქვენი მასპინძლობა. შალვა ცაკაია, საქართველოს დამსაქმებელთა ასოციაციის იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე გსტოვდა, საპენსიო რეფორმაზე ვსაუბრობდით. კიდევ ერთი მსხვილი ბიზნეს გაერთიანების პოზიცია შემოგთავაზეთ. მართლაც ყველაზე მნიშვნელოვანი რეფორმისადმი დამოკიდებულების გამოსახატავად. ეს გახდა დამსაქმებელთა ასოციაციის პოზიცია. ჩვენ ახლა მოკლე რეკლამაზე გავალთ და სულ მალე დაგიბრუნდებით. სერია კომპანიის CEO-ების წლის შეჯამებისა გრძელდება. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია კურორტი კოხტამი-დარბი. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა.
გადაცემის სპონსორია ხალიქ ბანკი. ყაზახური ხალიქ ჯგუფის წევრი. მონტაჟ ჯორჯია ეს არის კომპანია, რომელიც ზრუნავს თქვენს უსაფრთხოებაზე. მონტაჟ ჯორჯია ცენტრალური მართვის სისტემები. მონტაჟ ჯორჯია ჩვენ მართავთ ენერგიას. შეიძინე ბინა გრინ ჰილ რეზიდენსში 15 იანვრამდე სააქციო ფასად. გადმოდი ჩვენთან. საახალწლო აქცია ლიბერტი ბანკში. აიღეთ იპოთეკური სალომბარდე სესხი 31 დეკემბრამდე. მიიღეთ საჩუქრად 4 თვემდე% და დაიწყეთ სესხის დაფარვა მე-5 თვიდან. ლიბერტი ბანკი, ყველგან და ყველასთვის. ჩვენი მისია ვიზრუნოთ პაციენტების ჯანმრთელობაზე. მივაწოდოთ მათ მაღალი ხარისხის სამედიცინო მომსახურება პროფესიონალთა გუნდის დახმარებით. კვალიფიციური მედპერსონალი, უახლესი სამედიცინო აპარატურა. აირჩიეთ მხოლოდ საუკეთესო თქვენი ჯანმრთელობისთვის. უთარ ჩხეიძის 14, ტელეფონი 218-04-15. ჰოსპიტალი სერტიფიცირებულია ISO 9001-2015 სტანდარტით. ელიზაბეთ ბლეკველის ჰოსპიტალი. მეგობარი, მინდა მომყვებოდეს მხარდამხარ. მომცეს мотиваცია. მომეხმაროს მიზნის მიღწევაში. მაჩვენოს მეთლის მეორე მხარეც. მირჩიოს მიმართულება მარცხნივ თუ მარჯვნივ. ჭირდება იყოს მოკნილი, რომ მომერგოს. მითხრას მხოლოდ მართალი. მენდოს და მივენდო. MPC შენი ფინანსური მრჩეველი. კომპანია ოტომოტორსი, უახლესი ტექნოლოგიები, კვალიფიციური პერსონალი, ჰიბრიდული ავტომობილების სწრაფი და ხარისხიანი მომსახურება უმოკლეს ვადებში. ავტონაწილების და საავტომობილო ზეთების ფართო არჩევანი. ოტომოტორსი. მიიღე მაქსიმალური კომფორტი. უნიმედი საოცნებო სახურავი ყველა სახლისთვის. საუკეთესო ხარისხის პროდუქცია. მეტალის კრამიტი და პროფილირებული საფარი. სახურავის წყალგადამყვანი სისტემის აქსესუარები. ქართული წარმოება. ექსპლუატაციის ხანგრძლივი ვადა. საერთაშორისო სტანდარტი და უმაღლესი ხარისხი. ჩვენი პრიორიტეტია კოროზია მედეგობა. ხარისხით ვზრუნავთ თქვენს ავტომობილზე. ფრეგო, გონივრული გადაწყვეტილება. გრანდიოზული საახალწლო აქციები მეგატექნიკაში. შეიძინეთ ზიმფერის გასქურები 299 ლარიდან და მიიღეთ საჩუქრად გამწვავი ზიმფერის 2 გასქურებზე. ლუკოილი. უმსხვილესი მსოფლიო ბრენდი. მხოლოდ უმაღლესი ხარისხის ევროპული საწვავი. ლუკოილი, სისწრაფის ფორმულა. გრანდიოზული საახალწლო დასაჩუქრება ტექნობუმში. შეიძინე გასქურები დიდი ფასდაკლებით 299 ლარიდან და მიიღე უამრავი საჩუქარიან გახდი ავტომობილის მფლობელი. ტექნობუმი. დაიბედე ბედნიერება და სიხარული. ონა გემოს აძლევს არა მხოლოდ კერძებს, არამედ ცხოვრებასაც. იზეიმე ცხოვრება ონასთან ერთად. გრანდიოზული საახალწლო დასაჩუქრება ტექნობუმში. შეიძინე სარეცხი მანქანები დიდი ფასდაკლებით 529 ლარიდან და მიიღე უამრავი საჩუქარიან გახდი ავტომობილის მფლობელი. ტექნობუმი. დაიბედე ბედნიერება და სიხარული. დეკემბრის ოკეი გაყიდვაშია. შეიძინე ჟურნალი ოკეი. ოკეი ტექნობუკთან ერთად. მხოლოდ 4 ლარად.
დეველოპერული სამშენებლო კომპანია Green Construction წარმოგიდგენთ. Mandarin Garden ბათუმი, ზღვიდან 800 მეტრში, ეკოლოგიურად სუფთა, კომფორტული, ხარისხიანი, საზაფხულო ვერანდით, დახურული ავტოსადგომით, საკუთარი 120 კვადრატული ეზოთი და რაც მთავარია მყუდრო გარემო, მოქმედებს უპროცენტო შიდა 24 თვიანი განმარტება. დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით 558 9908. მისამართი ბათუმი, გამსახურდიას 28/30. შეხვდი ახალ წელს განახლებული ავტოსესხით ჯაბა კრედიტთან ერთად. მიიღე სასურველი თანხა სწრაფად და მარტივად. აქციო ოცნება რეალობად. დაპორტირდი და იგრძენი განსხვავება. წამოდი ჯაბაში. გილოცავთ დამდეგშობა ახალ წელს. ტელეფონი 202 24 24. ჯაბა კრედიტ წერტილიჩი. მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი აისი ბათუმის ახალ ბულვარში. ბინები 35 კვადრატული მეტრიდან ხედებით ზღვაზე, აუზით და ავტოპარკინგით. შეიძინეთ ბინა და მიიღეთ 30%-იანი ფასდაკლება ავტოსადგომზე. ახალი ხედვა. შეხედე სამყარო სახლებურად. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია კურორტი კოხტამი-დარგი. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია Nova. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. Nova. გადაცემის სპონსორია ხალიქ ბანკი. ყაზახური ხალიქ ჯგუფის წევრი. რეკლამის შემდეგ სანამ მორიგ შეჯამებას შემოგთავაზებთ უკვე კომპანია ფრეგოს მხრიდან როგორი იყო მათთვის 2017 და რას გეგმავენ 2018-ში კიდევ ერთხელ ჭიქაღვინოსთან შატო მუხრანში გამართული ბიზნეს ლანჩი უნდა წარმოგიდგინოთ რამდენად გამჭვირვალეა დღეს ბიზნესი საქართველოში რა გამოწვევების წინაშე არიან და რა პრობლემებს ხედავენ რას აფასებენ დადებითად და როგორი არის ზოგადად შეფასება ნელენე კვანჭელაშვილთან შემდგარი ბიზნეს ლანჩი ვარ შატო მუხრანში, სადაც ბიზნეს ლანჩისთვის მზადება მიმდინარეობს. რამდენად გამჭვირვალეა დღეს ქართული ბიზნესი. სულ ცოტა ხანში ჩემს კითხვებს უპასუხებენ ყველაზე მსხვილი ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი, საინვესტიციო ბანკირი და საკონსულტაციო კომპანიის ხელმძღვანელი. გაშლილ მაგიდასთან სასიამოვნო გარემოში მანამდე მოდი გავიცნოთ ლიდერები. არჩილ გაჩეჩილაძე, ქვეყნის წამყვანი საინვესტიციო ბანკირი, რომლის დღის წესრიგშიც დღეს ახალი გამოწვევები და საკმაოდ ამბიციური გეგმებია. 2017 წლის იანვრიდან არჩილ გაჩეჩილაძე ხელმძღვანელობს Georgia Global Utilities, საქართველოში კომუნალური და ენერგეტიკული აქტივების მფლობელ კომპანიას, რომელიც 2-3 წელიწადში აქციების საჯარო შეთავაზებას აპირებს. ლექსო ალექსიშვილი. ერთდროს თავად საჯარო სექტორის წარმომადგენელი დღეს საჯარო და კერძო სექტორს პროფესიონალური ანალიზით, რჩევებით და რეკომენდაციებით ამარაგებს. BMCG კვლევითი ცენტრის ხელმძღვანელს ლექსო ალექსიშვილს სხვადასხვა დროს ეკონომიკის და ფინანსთა მინისტრებად მუშაობის გამოცდილებაც აქვს. ირაკლი ასლანიშვილი 14 წლიანი პროფესიული გამოცდილებით წამყვან კომერციულ ბანკებში 10 წლიანი გამოცდილებით სხვადასხვა აღმასრულებელ პოზიციაზე ირაკლი ასლანიშვილი დღეს საქართველოს ყველაზე მსხვილი ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორია და აქტიურად უჭირავს ხელი ბიზნესის პულსზე მთელს ქვეყანაში. გამჭვირვალობა ბიზნესში რამდენად
ესე ვთქვათ, მომგებიანია ეს იმ ბიზნესებისთვის, რომლებიც გასულები არიან დაუშვათ იგივე საერთაშორისო საფონდო ბირჟებზე, მაშინ როდესაც ესეთი სუარი სამი კომპანია და დანარჩენები არ არიან და პრინციპში რაღაც მნიშვნელოვანი გამჭვირვალობის მოთხოვნები მათდამი არც არსებობს, ესე ვთქვათ, სახელმწიფო დონეზე. საქართველო არის შედარებით ღარიბი ქვეყანა. ანუ აქ ქონების დაგროვა დიდი ხანი არ მომხდარა, ამიტომ ახალი თემები პოტენციალი ბევრი არსებობს, მაგრამ ინვესტიციები თუ არ მოვიზიდეთ, ასე ვთქვათ, ჩვენ თაობებით სიმდიდრე არ მოგდგამს, იმიტომ რომ კომუნისტური რაღაცა წარსული არსებობს ასე შემდეგ და ფულის მოზიდვა არის ჩვენს ძალიან მნიშვნელოვანი. ბიზნესი არის დაფუძნებული დობას. გამჭვირვალობა ბადებს დობას და ასე ვთქვათ, გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ინვესტორები გვენდონ და თანხები მოგცენ. შესაბამისად, გამჭვირვალობას ეს პლუსი აქვს და რამოდენიმე კომპანია, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ, ასე ვთქვათ, უზარმაზარი ასეულობით მილიონი დოლარი მოიტანეს საქართველოში, ჩადეს და განავითარეს ზოგიერთ შემთხვევაში ეს ხო საბანკო სფერო, ზოგიერთ შემთხვევაში აქ არის ლაპარაკი ახალ სამოწყობოებზე, კლინიკებზე და ასე შემდეგ. ხვალდაზე შეიძლება იყოს ლაპარაკი ჰესებზე, შეიძლება იყოს წყალმომარაგებაზე, ხარისადგურებზე და ასე შემდეგ. ამასთვის ყოველთვის არის კაპიტალი საჭირო. კაპიტალი რომ მოგცენ, უნდა გვენდონ. და ამ დობისთვის გამჭვირვალობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. გამჭვირვალობის დონე, ესე ვთქვათ, ქართული ბიზნესის ვის ვკითხავთ თუ არა თქვენ? საწყის ეტაპზეა მე ესე ვიტყოდი. ჩვენ საუბრობთ აი აჭკომ კარგად ჩამოვაყალიბა გამჭვირვალობაზე შიგნით, აი corporate governance რასაც ეძახიან ეს ერთი ნაწილია, მეორე თქვათ ის ფინანსების დაალაგებულობა, რაც აძლევს ინვესტორს იმის საშუალებას, რომ მიიღოს კონკრეტული გადაწყვეტილება, დაიწყოს პარტნიორობა კონკრეტულ კომპანიასთან თუ არ დაიწყოს. სახელმწიფო ამ მიმართულებით იგივე მნიშვნელოვანი რეფორმა გაატარა და ატარებს, ეს არის აუდიტის რეფორმა, შექმნა სპეციალური უწყება. ზოგადად ჩვენ რეგულაციების მომხრე არა ვართ, ზედმეტი რეგულატორი, რამოდენიმე კომპანია თქვათ, რომელიც შეიძლება ჩამოითვალოს, რომელიც თქვათ სრულ გამჭვირვალობას აჩვენებს. თუმცა მე ვფიქრობ ეს ის გზა არის, რომელიც ქვეყანამ ამ შემთხვევაში კერძო სექტორმა უნდა გაიაროს გარკვეული თქვათ დანახარჯებით, იმიტომ რომ ამას გარკვეული დანახარჯები გააჩნია ყველაფერი დანახარჯებთან დაკავშირებით, თუმცა ეს დანახარჯი საბოლოო ჯამში გამართლებული იქნება, დარწმუნებული ვარ, იმიტომ საბოლოო შედეგად მიიღწევა ის, რომ კომპანიები გამსხვილდება, იქნებათ მეტი წვდომა საერთაშორისო ბაზრებზე და მეტი საშუალება ფულის მოზიდვის საშუალებას გაძლევს. ძალიან რთულია. გადაწყვეტ რომ საერთოდ ასე ვთქვათ, საიდუმლოებით მოცული კომპანია იყო და იყავი, მაგრამ ფულს არავინ არ განდობს რა ასეთ შემთხვევაში და რთულია. ხარ გამჭირვალე, მე უკვე გენდობა იმას. რა თქმა უნდა, კი. და ამ მიმართულებით ახლა რეალურად უნდა სახელმწიფომ უნდა უბიძგოს თქვათ ეს ეკონომიკურ რეგულაციას ამას უნდა. ასოცირების დღის წესრიგი არ მოხმარება რაღაცა. ზოგიერთს რაიც. იცით რა, მე მგონია რომ როცა გამჭვირვალებაზე საუბრობთ, ხშირად უკავშირებთ ამას თითქმის ისეთივე კონტექსტში ვსაუბრობთ, როგორც საჯარო სექტორის გამჭვირვალებას და რაც აბსოლუტურად განსხვავდება ბიზნესის გამჭვირვალობისგან. საჯარო სექტორში გაუმჭვირვალობა ნიშნავს ცუდს. და ბიზნესის სექტორში გაუმჭვირვალობა არ ნიშნავს ცუდს, უბრალოდ გამჭვირვალება ნიშნავს უკეთესს. შესაბამისად საუბარი არის რომ ჩვენ კი არ უნდა დავაძალოთ ვიღაცას გინდა თუ რა გახდი გამჭვირვალე. ჩვენ უნდა შევქმნათ პირობები, რაღაცა კონკრეტული სტანდარტი დავაწესოთ, რომლის მიხედვითაც ვიტყვით რომ ბიზნესი რომელიც არის გამჭვირვალე, მას აქვს უკეთესი პირობები მოიზიდოს ფული, როგორც უკვე ითქვა და შესაბამისად უფრო რა თქმა უნდა, ბუნებრივია. ავტომატურად გამოდება თავისი მოხდეს გვიან მე ბაზარმა ინიციატივით, იმიტომ რომ მას დაჭირდება ბუნებრივია ახალი ფულის მოზიდვა და პარტნიორობის ჩამოყალიბება საერთაშორისო ბაზრებზე გასვლა და ეს ავტომატურად გამოიწვევს ამას, რომ სულ არ ვიზრუნოთ მართლაც რაღაცა ზედმეტი რეგულაციების დაწესება. აი ეს ბოლო პერიოდის დიდი სკანდალები რო არის, ხო? ანუ Papersების დიდი ამბავი, ხო? ანუ ერთი Panama Papersი, ახლა კიდე ახალი Papersი გამოქვეყნდა, აი ოფშორებში თანხები, გაუმჭვირვალე თანხები. ანუ აქ ამასთან დაკავშირებით რა დამოკიდებულება უნდა იყოს, იმიტომ რომ თითქოს დემონიზება მიდის ოფშორების როგორც არჩევა ბიზნესისთვის. აი მართალი ბრძანდებით რომ დემონიზება ხდება, ანუ ხდება რომ აი მე რაღაცა განსაკუთრებულ კრიმინალს აქვს ადგილი და ყველამ ვიცით რომ არანაირ კრიმინალს კონკრეტულს არ აქვს ადგილი. უბრალოდ როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ რომელიღაც კონკრეტულ ქვეყანაში, მაგალითად საქართველოში, კომპანიაზე, რომელიც ახორციელებს ინვესტიციებს საქართველოში, რომელიც საქართველოზე არის ორიენტირებული ერთ კონკრეტულ ქვეყანაზე და მას არ აქვს საერთაშორისო ოპერაციები, ბუნებრივია ის იყოს, ჯობია რომ იყოს გამჭვირვალე, მიცივე ინტერესებში, იმისთვის რომ მოიზიდოს კაპიტალი და იყოს სასურველი პარტნიორი სხვებისთვის. ეს არის განსხვავება და არანაირად არ ნიშნავს კიდევ ერთხელ მეორებ რომ იქ არსებული რომელიმე კომპანია არის ცუდი.
თუმცა აი ბატონო ირაკლი ვახსენა ის რომ ჯერ მაინც ჩანასახოვანი არის თვითონ ბიზნესის მოთხოვნილებაც ასე ვთქვათ იყოს გამჭვირვალე. ამას რა იწვევს? დიდი ხანი არ არის ასე ვთქვათ რაც ქართული ბიზნესი ფეხზე დადგა და შედარებით ახლა რომ შევხედოთ ასე ვთქვათ შეიძლება ლაპარაკი იყოს იმაზე რომ საქართველოს აქვს 20, 25, 30 საუკუნოვანი ისტორია, მაგრამ რეალურად ასე ვთქვათ ნაჯახით მოხდა იმ ბიზნესების მოჭრა, რომელიც საუკუნე ნახევრის წინ რაღაცას ემსგავსებოდა. 25 წელია რაც არსებობს. ანუ ეხლა ვიდგამთ, ეს არის პირველი თაობა და შესაბამისად ნელ-ნელა ხვდება ის ხალხი რომ გამჭირვალობას მოაქვს თავისი პლუსები. ამიტომ ირაკლიმ რო თქვა რომ ზოგიერთ შემთხვევაში რეგულაცია არის გამართლებულიო, შეიძლება რაღაცა გვიზიდავდეს ის რომ ვიღაც დავაძალოთ. მე მაინც მგონია რომ ეს ბუნებრივად მოხდება. იმიტომ რომ ცხადი არის საქართველოს ბანკმა როცა განაცხადა რომ მე მინდა ვიყო გამჭირვალი და კაპიტალი მოიზიდა და ამ კაპიტალით ერთიანი დიდი ნახტომი გააკეთა და გაიზარდა, ტიბის ბანკმა შეხედა და ანალოგიური გადაწყვეტილება მიიღო. შეიძლება მანამდე ასე ვთქვათ ძალიან კარგი იყო რაღაცა დახურული ორგანიზაციის ქონა, მაგრამ მიხვდა რომ კაპიტალზე წვდომა რომ ქონოდა თუ მის დამფუძნებლებს არ დაუტოვა მშობლებმა ასეულობით მილიონი დოლარი, ასეთ შემთხვევაში უნდა გახდა გამჭირვალე რომ ინვესტორებისგან ფული შემოტევა, ეს გააკეთა. ანალოგიური მოხდა ევექსის შემთხვევაში და ეს გაგრძელდება. დამერწმუნეთ ეს პროცესი არის შეუქცევადი. ვინაიდან ვიღებთ მოკლედ შევაჯამოთ. გაგრძელდება პროცესი. მეტ ინვესტიციებს, მეტ სამუშაო ადგილებს და მეტ შესაძლებლობას ჩვენი ახალგაზრდებისთვის რომ რეალიზაცია და პოტენციალი და მნიშვნელოვნად იმიჯს ქართველი ბიზნესმენის რომ საერთაშორისო სტანდარტისთვის მისადაგებულობას ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ დავამკვიდროთ ნდობა ქართული ბიზნესის მიმართ და ეს არის ზუსტად აი ამ თაობის ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი. დიდი გამოწვევაა კი. მაგრამ რეგულაციას რაც შეეხება მე ესე ვიტყოდი რეგულაცია არის ერთის მხრივ ინფორმაციაზე წვდომა. ეხა ინფორმაციას რომ უნდა ფლობდეს რეგულატორი, ამაში ახლა ყველა დავეთანხმდით, გააჩნია მე როგორ გამოიყენებს ამ ინფორმაციას, მაგრამ ზუსტად ჭიქაზე არ არის. შეიძლება გამჭირვალობას მაძალებთ რომ გაიყიდოს ჩემი პროდუქტი. გამჭირვალება უნდა იყოს. გულისხმობ იმას რომ მე დამაძალებთ. არა, ანუ მე თვითონ მომინდება რომ კი, მაგრამ ეს პროცესი შეიძლება იყოს ხანძლივი შეიძლება იყოს. ხანძლივია. ამ შემთხვევაში ეკონომიკური დაგვალვება გვინდა რომ ორნიშნაზე გადავიწყვიტავთ. მე როგორი უნდა ვიყო თქვენ კერძო. მაგას არ გიწყვიტავთ. მაგას მან იწება უბედურება. მე არ ვარ სახელმწიფო შემთხვევაში, მაგრამ არის რაღაცა თემები, სადაც გონერული რეგულაცია არ შეიძლება იყოს მაგრამ ეს სისტემა არა. ირაკლი შედასაც გულისხმობ დავარქმევდი არ რეგულაციას, არამედ სტანდარტს. სტანდარტი არის. შეიძლება ჩვენ თქვათ, რომ იცით რა გამჭირვალება ნიშნავს აი ამ კონკრეტულ რაღაც ფინანსურ რეპორტინგს. არა, ხარაშია საქმე რა. ხომ არ დამაძალოთ. 10 შემთხვევაში არ დამაძალოთ. თუმცა ეს არ არის ნებაყოფლობითი. ეს სტანდარტი არის სავალდებულო, საბოლოო ჯამში. ეს არ არის. ხო. მაგრამ ბევრი ქვეყანამ ეს გააკეთა. ბევრი ქვეყანას გააკეთა და ამის ვალდებულება ქვეყანას ევროასოციაციებით აღებულიცაა. მაგრამ არ გვინდა რა. ბევრი რეგულირება. ბევრია, გონი რომ არ რა ვითარ შემთხვევაში. დავჭირ ჩვენ შედაზრს. გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია კურორტი კოხტამიდალგი. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. გადაცემის სპონსორია ხალიქ ბანკი. გაზახური ხალიქ ჯგუფის წევრი.
მონტაჟ ჯორჯია ეს არის კომპანია, რომელიც ზრუნავს თქვენს უსაფრთხოებაზე. მონტაჟ ჯორჯია ცენტრალური მართვის სისტემები. მონტაჟ ჯორჯია ჩვენ ვმართავთ ენერგიას. ვიდაკ ევროპის ექსკლუზიური წარმომადგენელი საქართველოში. მაღალი ხარისხის LED განათების ფართო არჩევანი, პროჟექტორები, პანელები, LED მილები, ნატურები, ლენტები, ჯაღები, გარანტია 2-დან 5 წლამდე. ვიდაკ ჯორჯია, აირჩიეთ ხარისხი და დაზოგეთ მეტი. საახალწლოდ რა უნდა გააკეთო ადამიანმა იმაზე კარგი ვიდრე იზრუნო ბავშვებზე, რომლებსაც ყველაზე მეტად სჭირდებათ დღეს ჩვენი დახმარება. კომპანია გალფი უპრეცედენტო და მასშტაბურ კამპანიას გთავაზობთ. თქვენს მიერ შეძენილი თითო ლიტრი საწვავიდან 3 თეთრი სოლიდარობის ფონდში გადაირიცხება და ონკოლოგიით დაავადებული ბავშვებისა და ახალგაზრდების დიაგნოსტიკასა და მკურნალობას მოხმარდება. გავერთიანდეთ ბავშვების სიცოცხლისთვის. კომპანია გალფი გილოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს. Feels good in my heart and my soul, and you're here right beside me. I will never let this day to end. No one can stop me when I taste the feeling. დღეს მე მაიას ვეწვევი. შეხედეთ, როგორ გულმოდგინედ ამზადებს ოჯახურ სადილს. სადილი დასრულდა და ჭურჭლის რეცვა იწყება. სულ ცოტა ფეირი აშორებს ცხიმს. დიდხანს ყოფნის და რეცხავს მეც და უფრო მეც და მეც. ფეირი ისეთი ეკონომიურია, თითქოს არა და არ მთავრდება. ჩვენი მისია ვიზრუნოთ პაციენტების ჯანმრთელობაზე. მივაწოდოთ მათ მაღალი ხარისხის სამედიცინო მომსახურება პროფესიონალთა გუნდის დახმარებით. კვალიფიციური მედპერსონალი, უახლესი სამედიცინო აპარატურა. აირჩიეთ მხოლოდ საუკეთესო თქვენი ჯანმრთელობისთვის. უთარ ჩხეიძის 14, ტელეფონი 218-04-15. ჰოსპიტალი სერტიფიცირებულია ISO 9001-2015 სტანდარტით. ელიზაბეთ ბლეკველის ჰოსპიტალი. მონოლით ჯგუფის საახალწლო აქცია. შეიძინებინა მონოლით რეზიდენს ორთაჭალაში 15 იანვრამდე და მიიღე საჩუქრად 5000 ლარიანი ვაუჩერი საყოფაცხოვრებო ტექნიკის ან ავეჯის შესაძენად შენი ახალი ბინისთვის. შეხვდი ახალ წელს ახალ ბინაში. მონოლით ჯგუფი გილოცავთ ახალ წელს. ევროპული ინდეზიტის სარეცხი მანქანები 499 ლარიდან, მაცივრები 495 ლარიდან, 99 სანტიმეტრი დიაგონალის ტელევიზორი 688 ლარი, ჩასაშენებელი და სხვა 1000 დასახელების ტექნიკა ელექტრონიკის განახლებულ მაღაზიაში. მისამართი: ბელიაშვილის სასუნხი, ელექტრონიკა, თქვენი ბედნიერი ოჯახისთვის. საახალწლო აქცია Digital TV-სგან. ახლა უფრო მეტი არხი უცვლელ ფასად. შეხვდი ახალ წელს Digital TV-ს მაუწყებლობით და მიიღე მაღალ რეიტინგული არხები საუკეთესო ფასად. დაგვიკავშირდით 032 205 12 12. სასტუმრო კომპლექსი Grand Georgian Palace. მომსახურების მაღალი დონე, ინდივიდუალური და ლუქსის ტიპის სასტუმრო ნომრები, უგემრიელესი ქართული სამზარეულო, სარეკრეაციო ზონა და კეთილმოწყობილი საცურაო აუზი. ყველაფერი იმისთვის, რათა თავი კომფორტულად იგრძნოთ. თავდაპირველის ინტერნეტ პარტნიორია My Video-ი. იხილეთ ყველა ვიდეო My Video-ზე. გრანდიოზული საახალწლო დასაჩუქრება ტექნობუმში. შეიძინე ტექნიკა დიდი ფასდაკლებით და მიიღე უამრავი საჩუქარი. ან გახდი ავტომობილის მფლობელი. საჩუქარი ყველას. ტექნობუმი. დაიბედე ბედნიერება და სიხარული. Super TV super აქცია. ახალ წლამდე გახდი Super TV-ს აბონენტი. მიიღე მონტაჟი და შემდეგი 4 თვე 106 არხი სრულიად უფასოდ. 290 10 11. უყურე სუპერ არხებს უფასოდ. Super TV გილოცავთ. გრანდიოზული საახალწლო დასაჩუქრება ტექნობუმში. შეიძინე სარეცხი მანქანები დიდი ფასდაკლებით 529 ლარიდან და მიიღე უამრავი საჩუქარი ან გახდი ავტომობილის მფლობელი. ტექნობუმი. დაიბედე ბედნიერება და სიხარული. როგორც იცი, ღამის 7 წელი აუცილებელია ბავშვისთვის. როგორც ძინავს პატარას? ძალიან კარგად. პამპერსთან ერთად ჩემს შვილს მთელი ღამე უშფათვალად ძინა. ზოგიერთი საფენიდან სითხემ შეიძლება გამოჟონოს. პამპერსი კი შეწოვილ სითხეს არ უშვებს გარეთ. შესაბამისად, პამპერსი უზრუნველყოფს ბავშვის 12 საათიან სანდო სიმშრალეს. ერთი პამპერსი, ერთი უშფოთველი ღამე. ხარისხი მომგებიანია პამპერსთან ერთად. საქართველოს რჩეული ბრენდი.
იყო ჩემპიონი, ნიშნავს მუდმივად დაიხარჯო ბოლომდე. დააჯობო საკუთარ თავს. სწორედ ასე იქმნება რეკორდსმენი ტექნიკა ვესტელსში. გონიერი, დახვეწილი, ენერგოეფექტური, ნამდვილი ჩემპიონი თქვენი სახლისთვის. შეიძინეთ საახალწლოდ ვესტელის მსხვილი საყოფაცხოვრებო ტექნიკა და დაელოდეთ სიურპრიზებს. ჩვენთან ყველა გარანტირებულ საჩუქარს მიიღებს. ვესტელი, ახალი წლის ჩემპიონი. ვესტელი, ჩვენი ბრენდია. სილქნეტის საახალწლო საჩუქარი თბილისის აბონენტებს 35 მეგაბიტ სამი ინტერნეტი 220-მდე არხი თვეში მხოლოდ 35 ლარად 6 თვის განმავლობაში ინსტალაცია უფასოა სილქნეტი ჩვენთან უკეთესია მათი ცნობს მთელი მსოფლიო მაგრამ ცოტამ თუ იცის რა ღირს ეს წარმატება აქ გულწრფელი სიყვარული სისუსტედ ითვლება სუსტები კი არ ვართ კამილა კვეროსი Rodrigo Lombardi და ვიქტორია სიკრეტის ანგელოზი ალესანდრა ამბროზიო საერთაშორისო ემის მფლობელ სკანდალურ სერიალში შაბათიდან პარასკევის ჩათვლით 23 საათსა და 30 წუთზე დამალული სიმართლე გადაცემას წარმოგიდგენთ აჭარა.net გადაცემის სპონსორია ტურისტული კომპანია OK Travel. იმოგზაურე მსოფლიოს გარშემო პოზიტივთან ერთად. ბიზნეს მედია საქართველო. King David-ი წარმოგიდგენთ. ნარატივი ხუთშაბათს და სტუმრები აქტუალური თემების განხილვით. ნაზი ჯანეზაშვილი, საქართველოს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრი და ნუცა ქურიძე, UK Bridge-ის თანადამფუძნებელი. ეს ქალების ნარატივია გვანცა ლაღიძესთან ერთად. გაკონტროლდება თუ არა საქართველოში ინტერნეტის ხარისხი. კომუნიკაციების ეროვნული კომისია ინტერნეტის ხარისხის კონტროლის სისტემის შესყიდვის მიზნით ტენდერს აცხადებს. ცვლად საქმის კურსში. შემოსავლების გათეთრება საქართველოში. დაწერია ევროკომისიის ახალ ანგარიშში და რატომ მიუთითებს ევროკავშირის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ინსტიტუტი ფულის გათეთრებაზე. შევით მთავარი ბიზნეს და ეკონომიკური მოვლენების საქმის კურსში. TV პირველი თანამგზავრზე სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში თანამგზავრი Azerspay 1 აღმოსავლეთის 46 გრადუსი სიხშირე 11094 MHz პოლარიზაცია ჰორიზონტალური სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში შესწორების კოდი 5მე6 TV პირველი საქართველოში და მსოფლიოში ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ.
გადაცემის სპონსორია მრავალფუნქციური პროექტი Axis Towers-ი, თანამედროვეობის ახალი სტანდარტი. Axis Towers. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. ახალი ნათება მე ვირჩევ სინათლეს. გადაცემის სპონსორია კურორტი კოხტამიდარბი. გადაცემის გენერალური სპონსორია სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა. გადაცემის სპონსორია ხალიქ ბანკი. გაზახური ხალიქ ჯგუფის წევრი. ფერმერებისათვის და აგროპოლიტიკის წარმმართველებისათვის საინტერესო პროექტი შეიქმნა, რომელიც უკვე ხელმისაწვდომია. ეს არის ინოვაციური ინსტრუმენტი მონაცემთა ბაზა ონლაინ პორტალზე farmer.gov.gr. ინტერნეტ რესურსის საშუალებას იძლევა განხორციელდეს ფასების მონიტორინგი ქვეყნის მასშტაბით 100 დასახელების სასოფლო-სამეურნეო და სასურსათო პროდუქციისათვის. სწორედ ამ პროექტზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმართან ლევან ალიბეგაშვილს, ფაუენპარტის პროექტის კონსულტანტს მას ვეცნობ საქმიან დილაში. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ დილიდან ჩვენთან ერთად. რას გულისხმობს პროექტი? მხოლოდ დასახელება და მისამართი დავასახელებ და ამიტომ შინაარსობრივად რო გამარტოთ და 100 დასახელება რის მიხედვით შეირჩა, ესეც პირველ რიგში. გამარჯობა, მოგესალმებით. პროექტი გულისხმობს საქართველოს მასშტაბით 60 მუნიციპალიტეტში, მთავარ ბაზრებში, მთელი ქვეყნის მასშტაბით, გარკვეული პერიოდულობით კონკრეტული პერიოდულობით ინფორმაციის მოპოვებას და ჩაწერას 100 მეტი დაახლოებით 100-მდე სასოფლო-სამეურნეო პროდუქტის შესახებ. პროდუქტების სია შეადგინა სოფლის მეურნეობის სამინისტრომ, რა თქმა უნდა, მათთან მჭიდროა თანამშრომლობით შესრულდა ეს პროექტი, განხორციელდა დაახლოებით მეორე წელია უკვე რაც ინფორმაცია გროვდება. ყოველდღიურად და ყოველკვირეულად სხვადასხვა პროდუქტების მიხედვით. ფერმერები არიან ამ ინფორმაციის მომწოდებლები ერთი კონკრეტული მისამართით თუ მუშაობენ ადამიანები? არა, მუნიციპალიტეტში, სადაც არის ბაზარი, ყველაზე აქტიური, სადაც ივაჭრება კონკრეტული პროდუქტი, ძირითადად ერთი ბაზარი არის ან ორი მუნიციპალიტეტში. სოფლის მეურნეობის სამინისტროს თანამშრომლები, ანუ რეგიონალური საინფორმაციო საკონსულტაციო ცენტრის წარმომადგენლები გადიან და იქ ახდენენ გამყიდველისგან უშუალოდ ჩაწერა 3 ფასის. ან თქვათ, ვაშლი იქნება თუ რაღაც ხორცი, ყველი და ასე შემდეგ ხილი, 3 ფასს აგროვებიან, ყველაზე გაყიდვას ძვირს. ყველაზე იაფასიანს. შემდეგ ბრუნდებიან უკან, შეყავთ სისტემაში ეს ფასები და ერთიან ბაზაში ხდება მე ეს ყველაფერი. აუცილებელია რომ აი მაგალითად თუ რომელიმე მუნიციპალიტეტში მიდიან შესამოწმებლად პროდუქტები 100 დასახელება მინდა რომ დაახლოებით რაღაც ლოგიკით ამოხსნა, იყოს იქ ადგილობრივად წარმოებული, აი მაგალითად ანუ ეს 100-ვე ყოველ კონკრეტულ ბაზარზე 100 არის თქონდა სეზონური არის და ასევე და რომელი რეგიონისთვის და მუნიციპალიტეტისთვის დამახასიათებელი და ის პროდუქტი არ იყოს გადამყიდველისგან მიღებული ინფორმაცია ამ შემთხვევაში. დიახ, ბაზრებია საცალო და ასევე საბითო ფასები გროვდება ჩვეულებრივი მომხმარებლისთვისაც არის ფასი. ანუ იმ ფასებზე ხდება დაკვირვება. რას გვაძლევს ამ მონაცემების ერთობლიობა და ასე შეჯამება ერთიან პლატფორმაზე? ნუ პირველ ყოვლისა გვაძლევს პოლიტიკის წარმოების ძალიან კარგ საშუალებას. ნებისმიერ მომენტში შეუძლია ნახოს პოლიტიკის წარმოებელმა რაღაც გადახრა ხო არის ნორმალურზე მეტი, რამე ჩარევა ხო არის საჭირო, თქვა დეფიციტური ხო ხდება რაღაც. ასევე მწარმოებლებისთვის, გამყიდველებისთვის, მყიდველებისთვის უახლეს ფასები საშუალებას იძლევა უკვე ნახონ თქვა სად რა ღირს, სად რა იწარმოება, სად რაზე მეტი მოთხოვნა არის, ფასი როგორ მიდის. უკვე ჩანს ტენდენციები, ხომ იმდენი არის ინფორმაცია დაგროვილია მორი წლის განმავლობაში, რომ შესაძლებელია უკვე ტრენდები. აი რა ტენდენციების გამოყოფაში ანუ როგორი სეზონურობა ახასიათებს მაგალითად კონკრეტულ პროდუქტს ფასების მიხედვით ამ დროს იწევს, ამ დროს COVID-19. გადაგეწერა მის კონკრეტული ინფორმაცია, თქვენ რას გამოყოფით, რა იყო საინტერესო თქვენთვის ამ შემთხვევაში თუ ვფლობთ ამ ინფორმაციას. კი, რა თქმა უნდა, ანუ ჩანს ტენდენციები, ტრენდები, რასაც ტრენდლაინები, რასაც ეძახიან, ანუ ფასის მოძრაობის, თქვა შესაძლებელი არის იყიდო, შეინახო დაასაწყობო და უკეთეს დროს, ან უკეთეს ადგილას, სადაც მეტი არის ფასი, იქ გაყიდო.
ანუ ჩვენ პროგნოზებისგან თავს ვიკავებთ, მოცემული გვაქვს ინფორმაცია რაც არის, ამის სამუშაოება ხდება სტატისტიკური და უბრალოდ გამოფენილი არის ეს. მე შემდეგ წარმოებელი მყიდველი გადამყიდველი თვითონ აკეთებს ანალიზს, გააკეთებს და დასკვნებსაც თვითონ მცირე მეწარმეებისთვის რეალურად ეს ხდება სახელმწიფო თავისი პროდუქციის ბაზარზე უკეთეს ფასში წარსადგენად და მომხმარებლებისთვისაც შესაძლოა იყოს საინტერესო იმისათვის რომ მათ იცოდნენ დაახლოებით რა ტენდენციები არსებობს და როდი შეუძლიათ თქვა ისეთი პროდუქტის შენახვა როგორც არის მაგეთ ნიგოზი რომელიც წინას ახალწოდ განსაკუთრებულ ფასს აიწევს. რეგიონების მიხედვით თუ შეგიძლიათ გამოვყოთ რა ტენდენციები არის ამ მიმართულებით? რეგიონების მიხედვით ეს კონკრეტულად ამას ანალიტიკის სამსახური აკეთებს, ხა ჩვენ ტექნიკური მხარდაჭერა ვართ, ანუ უშუალოდ ჩვენი საქმე იყო ამ პროექტის ინიციატივა, სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან ერთად წამოწყება, შემდეგ გაშლა იმპლემენტაცია და კონკრეტული ეს ანალიზი მზადდება რეგიონების პროდუქტების მიხედვით, ამას ვამუშავებთ ხა და ვაკეთებთ, ანუ გამოვფინეთ უკვე დეტალებს და დანარჩენ ახალ რეპორტებს ნელ-ნელა დავამატებთ. მოხდეს მომავალში გვექნება ეს ინფორმაცია. თავად იმ სამუშაო ჯგუფს რაც შეეხება სოფლის მეურნეობის სამინისტროში იყო სპეციალურად გადამზადებული ჯგუფი, რომელიც სწორედ ამ პლატფორმისათვის შეიქმნა. რა უნარებს უნდა ფლობდნენ ისინი განსაკუთრებულს, რაში მდგომარეობდა ეს გადამზადების პროცედურები და რამდენად გრძელდება ჩართულობა თქვენი მხრივ უკვე ახალი ეტაპების გასავითარებლად? ორი რაუნდი გქონდა, ეხლა ალბათ მე-13-ს გვექნება ტრენინგები მთელი ქვეყნის მასშტაბით, ანუ ჩავედით მუნიციპალიტეტებში. გვაქვს შემუშავებული მეთოდოლოგიური სახელმძღვანელო, ანუ რა კითხვები უნდა დაუსვას, რომელ საათზე უნდა გავიდეს, რა დღეებში გადის, ანუ ყოველ კვირას კონკრეტული დღე გვაქვს, რომ თქვა ფასის გადახრა ან რაღაც სხვა ნებისმიერი ფაქტორით არ იყოს გამოწვეული, მაქსიმალურად რომ იყოს გასხრილული გარეშე ფაქტორები. და ნუ ამ ოპერატორებმა ესე რომ თქვა, ანუ ვინც გადიან ველზე, ადამიანები, მათ აქვთ სიები, იციან სად უნდა მოიძიონ, ანუ ადგილობრივები არიან, ყველაზე აქტიურად სად არის ამოყრილი ეს კონკრეტული პროდუქტები გამყიდველებთან მიდიან და იქ ინიშნავენ ფასებს, ანუ პირველ რიგში დისციპლინა და სისტემატიურობა არის თავარი აქ. მეტ ისეთ განსაკუთრებულს ხარაფერს არ ეთხოვს, ანუ უბრალოდ მე ის პროდუქტი სად არის და ყოველ სისტემატიურად იაროს და მოგროვოს ეს ფასები კონკრეტულ დროზე. რადგან მოსაოდნელი არის, რომ ადგილების შესაბამისად შესაძლოა კონკრეტულ შემთხვევაში პროდუქტი საერთოდ არ იყოს და საჭირო გახდეს ჩანაცვლება ან განახლება. ანუ სია რომლის მიხედვითაც ისინი ამ ფასებს და მონაცემებს ადგენენ, რამდენად არის თავად მათზე დამოკიდებული თუ ეს წინასწარ შეთანხმების ხდება. სოფლის მეურნეობის სამინისტროდან ხდება ცენტრალიზებულად, ანუ ამ შედგენა თუ რაღაც პროდუქტი გაქრა ან აღარ არის აქტუალური, რა თქმა უნდა კომუნიკაცია საკმაოდ ინტენსიურია, რეკავენ, იწერებიან, განხილვა ხდება, შეიძლება ეს პროდუქტი საერთოდ ამოვარდეს, ან სხვა რამე ჩანაცვლდეს, რაც აქტუალური გახდება, იქნება იმ დროს ბაზრისთვის. ამ პლატფორმიდან კიდე რა სარგებლობის მიღება შეიძლება, რა ხო არ გამოგრჩა? კიდე რა, ნუ ანუ ძალიან ინფორმატიული არის ზოგადად ბევრი დასახელება, როგორც თქვით, შაშლილი არის რეგიონებად, მუნიციპალიტეტებად, კატეგორიებად 9 ლოკაციაზეა, ხო? გაშლილი. აი 9 რეგიონშია, შეიძლება შეგნით ბევრი და რამდენიმე მისამართი. ვა არა სტატისტიკა უნდა იყოს ზევით ფურცელზე აი სტატისტიკა შევძანდით აქეთ ეს ხო? არა მეორე აჰა ოპა უი რა კაია და თავმოყრე და მეორე არის კიდე მეორეზე ვაპარაკობთ ხა აი ეს მოგეთ დაინტერესების შემთხვევაში შეგიძლიათ რომ ეს სტუმრად კიდევ ერთხელ გავიმეორებ farmer.gold.g სადაც ეს მონაცემები ერთიანად გროვდება და როგორც უკვე ლევონის გამოისმინეთ შეგიძლიათ თვალი ადევნოთ იმ განვითარების ეტაპებს რომელიც პარალელურად ამ ფასებს თან ახლავს სეზონურობის მიხედვით და მოთხოვნის შესაბამისად და ინტერაქტიურია როგორც ჩანს და ძალიან ლამაზად დაალაგებული ფორმაშიც გამოგვადგება. შვენიერი ყოველთვის ვეცადეთ და კიდე ახდება და იხვეწება ახსნელების დაემატება ამდენიმე დღეში ან დეტალურად ჩანს ეს რა არის, მაგრამ დეტალური ახსნელების დაემატება და სამომავლო გეგმებში ეს გადის 2018-ისათვის კიდევ ხომ არის გეგმება რამე დამატებითი თქვათ მონაცემების გეგმები სხვადასხვა სააგენტოების მიხედვით ამ სტატისტიკური ინფორმაციის მოგროვება, თამოყრა, მსგავს ფორმატში წარმოდგენა
თქვათ იგივე ღვინოზე გვინდა ახლა რაღაც მსგავსი პროექტის დაწყება. ცალკე ღვინოზე? დიახ, ღვინის აგენტოსთან ერთად გვინდა რომ დავიწყოთ მუშაობა, ასეთი იდეა გვაქვს ჯერ და ინიციატივა. კომუნიკაციასაც დავიწყებთ, ანუ წარმოებლები, ექსპორტიორი, იმპორტიორები ჯიშების მიხედვით განაშენიანების მოსავლიანობის და ამ შემდეგ კომპანიების და უბრალოდ ეგეც საინტერესო. წარმატებას გისურვებთ, დარწმუნებულია რომ ძალიან საინტერესო ინფორმაციები შემოგთხოვს. რეკომენდაციაც გავცეთ უკვე ამ ინფოგრაფიკებზე დაყრდნობით, რომ ცოცხალი ცხოველები იყიდონ იმერეთში. ხო, კონკრეტულად ცოცხალი ცხოველების საკეთ იმერეთში წავალ, მაშინ გამოსაცრული აქვს ფასი საიდან მივდივართ, რა დანახადი ვექნება ხდება. ამას ყველაფერს თავად შეძლებს, თუ თავად ესტუმრებით ამ ვებგვერდს farmer.gov.gr სრულიად ღია არის ყველასათვის და ნებისმიერ შეუძლია ინფორმაციის მოძიება. ლეონ ალიბეგაშვილის ფაუენპარტის პროექტის კონსულტანტს მასპინძლობით საქმე დილაში. მადლობა თქვენ სტუმრობისათვის. წინ გველოდება გრძელვადიანი ამინდის პროგნოზი. გავიგოთ როგორი ამინდი გველოდება შემდეგ დღეებში. დეკემბერი იწურება, მაგრამ ჯერჯერობით მაინც ხალხად სადეკემბრო ამინდები არ არის. ამიტომ კიდევ ერთხელ გადავხედოთ ამინდის პროგნოზს და კიდევ ერთ სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. გადაცემის ამ ნაწილში 2017 წლის მიწურულს კიდევ ერთ კომპანიასთან ერთად ვაჯამებთ. უბრალოდ კომპანიის არა, გარდა იმისა, რომ ჩვენი ერთგული პარტნიორები არიან, მათ ბიზნეს ისტორია ბევრისთვის ამაგრითაც შეიძლება იყოს. კომპანია ფრეგოს ავტოგასამართლებლებზე წარმოდგენილი 6 ტიპის საწვავი ევროპის რამდენიმე ქვეყნიდან არის იმპორტირებული. 2013 წელს დაწყებული ბიზნესი დღეს 400-მდე ადამიანს ასაქმებს. მომხმარებელზე ზრუნვას კი მთავარ ამოცანად ისახავენ. რუსუდან რამაზაშვილს ფრეგოს გენერალური დირექტორს მასპინძლობთ საქმიან დილაში. მოგესალმებით დილა მშვიდობისა. მადლობა სტუმრობისათვის. ერთგვარი კამპანია საქმიან დილაში კომპანიების მხრიდან ჯერ ისევ არსებული, მაგრამ უკვე პრაქტიკულად დასრულებული 2017 წლის. თქვენი შეფასება მინდა მოვისმინო კომპანიისათვის, როგორ იყო 2017 ამ გადმოსახედიდან. საკმაოდ დატვირთული წელი აღმოჩნდა ფრეგოსთვის. ბევრი სიახლე იყო მათ შორის ჩვენი სტუდიიდანაც გაზიარებული. რა შეგიძლიათ გამოყოთ განსაკუთრებულად და როგორ აფასებთ წელს? მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. რაც შეეხება გავლილი 2017 წლის შეფასებას, ძალიან მოკლედ მინდა ვთქვა, რომ ეს წელი იყო საკმაოდ წარმატებული და მრავალმომტანი ჩვენი კომპანიისთვის. გაიზარდა და გამყარდა მმართველი მუდის გამოცდილება, რადგან კომპანია გახდა უკვე 5 წლის და ეს დამერწმუნებით უკვე რაღაცას ნიშნავს. დაემატა 10 ახალი ავტოგასამართის სადგური და დასაქმდა დამატებით კიდევ 100 ადამიანი. შესაბამისად, ჩვენს კომპანიაში დასაქმებულთა რიცხვმა 400-ს გადააჭაბა და დამერწმუნებით, რომ ეს საკმაოდ შთამბეჭდავი რიცხვია. რაც შეეხება ლოიალობის მიმართულებებს, ამ მიმართულებითაც ვიყავით ძალზედ აქტიურები, შევქმნით რამდენიმე ტიპის ბარათი, დავხვეწეთ უკვე არსებული ლოიალობის სისტემები და ვიმუშავეთ მრავალ სხვადასხვა პროექტებზე. სოციალური მიმართულებითაც ასევე ძალიან აქტიურები ვიყავით, მრავალ პროექტში ვიყავით ჩართული, მაგრამ ამის ჩამოთვლას ახლა ამ ეთერში არ დავიწყებ, უკვე ბევრჯერ მაქვს ნასავრები ამაზე. იყო გამოწვევებიც, რომლის წინაშეც კომპანია იდგა, რა იმათო კომპანია მთლიანი ბიზნესი ზოგადად განსაკუთრებით რთული იყო შემოდგომა და ზამთრის დასაწყისი ჩვენი ბიზნესისთვის ზოგადად, რადგან საერთაშორისო დონეზე მოხდა
დასაწვავის ფასის საკმაოდ მასშტაბური ზრდა, ასევე ეროვნული ვალუტის გაუფასურება მოხდა. ამას როგორ ხდება ხოლმე წინასწარ არ გაქვთ იმპორტირებული თუ იმავე სეზონზე გაძვირებული ფასით? ხო, და გვაქვს წინასწარ იმპორტირებული, მაგრამ საქართველოში არ არის იმდენი საშუალება, რომ დავასაწყობოთ სიტყვაზე 2-3 თვის მარაგი. ანუ მაქსიმუმ გქონდეს 1 თვის მარაგი იმპორტირებული. შესაბამისად, რაც გქონდა, ისიც თუ ძვირდება, რადგან ეროვნული ვალუტის გაცვლითი კურსი რომ ძვირდება, ჩვენ ვიხდით დოლარში და შესაბამისად ხურთაშორის არალს ვნახულობთ. კი ბატონო, ბაზარზე საკმაოდ არის ფასები ზამთრისკენ უკვე. ჩვენ მაქსიმალურად ძალიან რთული პერიოდი იყო ჩვენთვის, მაქსიმალურად შევძელით, რომ ცოტა დაბანიშნულზე დაგოსტაბილურებინა ფასები და გამდინარე აქედან კიდევ ყველაზე ხასაყრაფასიან ბრენდის იმის ვინარჩუნებთ. სწორედ ის ნაწილი, რომელზეც თქვენ ხშირად უსვამთ ხოლმე ხაზს და მათ შორის საქმის კურსის სტუმრობისაც ბევრჯერ მოვისმინეთ, თქვენ ვებგვერდზე თუ შევა მომხმარებელი, იქაც წაიკითხავს, განსაკუთრებით არის გამოყოფილი ლოიალობა მომხმარებლების მიმართ და ის კამპანია, რომელიც ამ პერიოდის განმავლობაში და არა მხოლოდ წელს იყო წარმართული. თქვენც ახსენეთ, რომ იყო სიახლეები ამ ნაწილში. რა იყო და რამ გადაგაწყვეტინათ, რომ კიდევ დამატებითი, თქვათ, ბენეფიტები ყოფილიყო გაცემული და რას გულისხმობს ეს ყველაფერი? ზოგადად დღევანდელ მომხმარებელს სოფლიო მასშტაბით და ასევე საქართველოში ლოიალობა და სერვისი ჭირდება. ისე უკვე აღარავინ ჩვენ ლოიალობის მიმართულებით ან რამდენიმე ახალი ბარათი დავამატეთ, აქედან ყველაზე მასშტაბური იყო მე გამოვყოფდი ფრეგო პერსონალს, ეს არის ბარათი, რომელიც დეკემბრიდან ჩაეშვა. სულ ახალია. კი, სულ ახალია, ფაქტობრივად 3 კვირა რაც ჩაეშვა და ამ ბარათის საშუალებით ჩვენს მომხმარებელს მიეცა საშუალება 5-თეთრიანი ფასდაკლებით ისარგებლოს ჩვენს ქსელში არსებულ პროდუქტებზე. ნებისმიერ ტიპის საწვავი და მე ვახსენე რომ 6 ტიპის საწვავი არის, 6 ტიპის საწვავია, 4 ტიპის საწვავზე, ანუ ევრო რეგულარზე, პრემიუმზე, რაც ყველაზე მოთხოვნადია ბენზინებს შორის და ევრო დიზელზე და დიზელ FS-ზე, რაც დიზელებს შორის ყველაზე მოთხოვნადია ისარგებლოს 5-თეთრიანი ფასდაკლებით. ამისთვის უბრალოდ უნდა მოვიდეს ჩვენთან ოფისში ერთხელ და შემდეგ ონლაინ განახორციელებს შესყიდვებს. თუმცა ლოიალობის ბარათები აქვს თქვენს კონკურენტებსაც, ეს არ არის სიახლე და რაღაცა ფლად ინოვაციურობის ნაწილში არ გაქვს. ამდენ კონკურენტუნარიანია სხვა ბარათებთან მიმართებით ის შეთავაზება, რომელიც ფრეკოს აქვს ამ შემთხვევაში. კონკურენტუნარიანია გამდინარე იქიდან, რომ ჩვენთან არ გროვდება ფასდაკლებები, გარკვეულ ეტაპებზე არ იღებ აწეულ ფასდაკლებებს, არამედ გააქვს და გააქვს ის მუდამ. ის არის შენთვის ხელშესახები, არ ვცვლით არაფერში, სიტყვაზე რაიმე ნივთში და ასე შემდეგ. ჩვეულებრივ შეგიძლია მაშინვე მიიღო ფასდაკლები. ანუ ნაკლები თანხა გადაიხადო, ან დააგროვო და საწვავი მიიღო. ანუ საწვავზეა ეს ყველაფერი. ამასთანავე იგივე ლოიალობის მიმართულებით ჩვენი კონკურენტებიც საკმაოდ აქტიურად მუშაობენ და მე დიდ პატივს ვცემ ზოგადად კონკურენტებს, რადგან არის კონკურენტული გარემო, მომხმარებელი უკეთეს პროდუქცია იღებს მუდამ. და რა თქმა უნდა, არჩევანს აკეთებს იმის შესაბამისად, რომელიც უკეთეს შესწავლებს. ამ შემთხვევაში ეს ნაწილი ნამდვილად საინტერესოა, თუმცა კიდევ ერთი კრიტერიუმი, რითიც მომხმარებელი ამ შემთხვევაში თქვენ სფეროში არჩევანს აკეთებს, ეს არის ხარისხი და ეს არის ის შეთავაზებები, რომელიც ამ ხრივ კეთდება კომპანიაში. ბევრჯერ როცა CIF-ზე საუბარია, ეს საკითხი წამოიჭრება. ამ ნაწილში მოთხოვნები ბევრჯერ აღვნიშნავს, რომ საქართველოში არ არის ჯერჯერობით ფლად იმ სიმაღლეზე კანონმდებლობით განსაზღვრული, მაგრამ კომპანიები ხშირად აღნიშნავენ, რომ მათ აქვთ მცდელობა და სურვილი, რომ უკეთესი ხარისხის საწვავი შემოიტანონ. რა ხდება ფრეგოს შემთხვევაში და რა მიმართულებაზე ხართ ახლა? ანუ ჩვენ გვაქვს ევროპული ტიპის საწვავი, გვქონდა კიდევაც ევროპული ტიპის საწვავი, რომელიც აბსოლუტურად იჭდა ყველა იმ სტანდარტში, რაც საქართველოში იყო დადგენილი, თუნდაც ის გოგირდის მაქსიმალური შემცველობა რომ შემოგეტან საწვავი და ასე შემდეგ. ზოგადად საწვავი არის საკმაოდ სენსიტიური თემა, იმიტომ რომ გარემოს დაცვასთან ასოცირდება, ასე ვთქვათ, რადგან ეს არის გამონაბოლქვი და ჩვენთვის ყოველთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი ცხოვრობთ ამ ქალაქში, შესაბამისად ვსუნთქავთ გამონაბოლქვს, რაც გვინდა თუ არ გვინდა ავტომობილები გამოყოფენ. ამ მიმართულებითაც გვექნება სიახლე 2018 წელს ეს იქნება ახალი ტიპის პროდუქტი, სრულიად ახალი ტიპის პროდუქტი, რომელიც ქართულ ბაზარზე ჯერ არ ყოფილა. ამ პროდუქტზე მუშაობთ 6 თვეა უკვე, ანუ ქარხნული წარმოების დონეზე მუშაობთ და ეს იქნება აბსოლუტურად ეკომეგობრული. არ მინდა დეტალებზე საუბარი უბრალოდ, იმიტომ რომ საწვავს მოყვება კატალიზატორი. არა, საწვავს კატალიზატორი, როდესაც მოყვება, ის ოქტანობას უწევს ან ცეტანოლი იწევს. ამ შემთხვევაში ეს იქნება ეკომეგობრული საწვავი. ანუ ბიომიმართულების საწვავი იქნება და შესაბამისად გამონაბოლქვი ფაქტობრივად არ აქვს, ხარისხით იგივენაირია, როგორც არის ჩვეულებრივი დიზელი. უბრალოდ ჩაეშვება ეს პროდუქტი გაზაფხულზე და თვალ წინასწარ არ უნდა ლაპარაკი, მაგრამ აუცილებლად გაზაფხულისთვის აუცილებლად, მაგრამ მე კიდევ ერთი მიმართულება, როგორც მომხმარებელი მივყვებით აპუნქტობრივად, რატომ შეიძლება და რა კრიტერიუმებით შეიძლება ამ შემთხვევაში
შემთხვევაში არჩევანის გაკეთება, ეს არის კომფორტი. თქვენ თქვით რომ და ჯამში 10 დაემატა, ხო, წელს. 10 ბენზინგასამართი სადგური. ეს დამნიშნულოვანია მომხმარებლისათვის, როცა არ უწევს საწვავის შეცვლა და ამ შეცვლისათვის მას არ ჭირდება არ შესაძლოა არ ჭირდება ბევრი სიერული იმისათვის რომ მიაგნოს კონკრეტულად ერთი ბრენდის ამ შემთხვევაში ბენზინგასამართ სადგურს. ამ მიმართულებით რა ხდება? თბილის გავცდით უკვე დიდი ხანია და ძალიან ბევრი ავტოგასამართი სადგური უკვე საქართველოს მთელ ტერიტორიას მოედო. რა რისათვისებას გეკმაოთ, რომელი მიმართულებისათვისებას გეკმაოთ? ზოგადად ჩვენთვის ქსელის განვითარება საკმაოდ მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ იგივე თქვენ ახსენეთ, მომხმარებელთვის მნიშვნელოვანი არის აროს ბევრი და მაქსიმალურად ახლო ლოკაციაზე მივიდეს, ჩაისხეს საწვავი და გააგრძელოს გზა. ახლა რამდენი ერთეულია? ახლა არის 33 ერთეული, 2013-ში დაიწყეთ რამდენად? 2013-ში ერთით. ერთიდან 33. კი ბეტონო, ახლა კიდევ 34 დაემატება მარშალ გერმანიის გამზირზე აგროჰაბი, რომელიც ჰიპერმარკეტი მის გვერდით ზუსტად და საკმაოდ კარგი ადგილია იმისთვის, რომ მოემსახუროს ჩვენს მომხმარებელს და გარდა ამისა გვაქვს სამმავლო გეგმები, რა თქმა უნდა. უბრალოდ მინდა ერთი რაღაც თქვა, რომ სერვისი, რაც თქვენ ახსენეთ, საკმაოდ მნიშვნელოვანი არა მარტო ჩვენი, არამედ ყველა მომხმარებლისთვის და კორპორატიულ მომხმარებლებისთვის გვაქვს ჩვენ სიახლე, რომლითაც უკვე ჩვენი საკმაოდ ბევრი კორპორატიული მომხმარებელი კარგად სარგებლობს, ეს არის მობილური აუზი. ეს არის ჩვეულებრივი აუზი, რომელსაც მომხმარებლები გვიკვეთავენ 5-დან 20-მდე შეგვიძლია გავაკეთოთ, თუნდაც 25, მასზე დამონტაჟებულია ეს ჩამსხმელი სვეტი და შესაბამისად მათი სურვილის გამო მივაწოდებთ იმ ადგილას, სადაც მათ უნდა. ეს არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იმ კორპორატიულ მომხმარებლისთვის, რომლებიც მაგალითად გზის საფარის დაგებაზე მუშაობენ და კონკრეტულ ლოკაციებზე არ არიან მიბმული და დადიან ასე ვთქვათ მთლიან საქართველოში. ეს აუზი დაყვებათ თან და შესაბამისად ჩამსხმელი სვეტი თვითონ აბსოლუტურად თავის სურვილს გამო ანაწილებენ საწვავს. ჩვენ უბრალოდ შემდეგ მიწოდებას ვახორციელებთ საწვავის აუზში. მოსიარულე ბენზინგასამართი სადგურები. ფაქტობრივად საკუთარი ბენზინგასამართი სადგური აქვს ამ ხალხს. ჩასაბმელზე საუბრობთ თუ დამოუკიდებლად? აუზი არის, რომელიც დაიდება სპეციალურ დიდ მანქანაზე, მიდის, სადაც გინდათ, დადგავთ, იმას მიერთებული აქვს ჩამსხმელი სვეტი, ერთ პროდუქტიანი, ორ პროდუქტიანი, შეუძლია ბენზინი, დიზელი, რა ვიცი, თავის სრულის სამართლ მართოს ეს ყველაფერი, დადგავს იქ, ჩაასხავს, ჩვენ მოვიტანთ ჩაუსხავთ საწვავს, ის გამოიყენებს. და რამდენი სადგურით აპირებთ ორი რახან გეგმებზე ავლაპარაკეთ 2018 წელი უკვე პრინციპში დადგა. 2018 წლის დახურვისთვის სად იქნებით? 2018 წლის დახურვისთვის გვექნება +1, ანუ ეს აგროჰაბის თან ავტოგასამართი სადგური რაც ვახსენეთ, მაგრამ 2018 წელს ძალიან ამბიციური გეგმები გვაქვს განვითარების მიმართულებით. წინასწარ დაანონსება არ მინდა, მაგრამ სავარაუდოდ წლის დასაწყისში პარტნიორული ურთიერთობებით, ანუ საკმაოდ დიდი რაოდენობის ავტოგასამართი სადგურებით გავიზრდებით. იცვლება თუ არა სტრატეგია კომპანიის და ის რაც მე თავში ვახსენე, ლოიალობა კლიენტების მიმართ და გარკვეული თქვათ კამპანიები, რომელიც 2017-ში აქტიური და აქტუალური იყო თქვენთვის, რამე სიახლეებს ხომ არ შეიძენს, ან ხომ არ იქნება ამ შემთხვევაში უკვე ბიზნეს სტრატეგიის ცვლილება თქვენი მხრიდან? ანუ სტრატეგია არ შეეცვლება იმ მიმართულებით, რომ ჩვენ მომხმარებელს თავაზობთ ძალიან კარგი ხარისხის საწვავს მაქსიმალურად ხასაყრელ ფასად და ამისთვის ვაკეთებთ ყველაფერს. იქნება ეს სხვადასხვა ტიპის ლოიალობის სისტემა, იქნება ეს ახალი პროდუქტი, იქნება ეს ახალი გახსნილი ავტოგასამართი სადგური, უფრო მეტად კომფორტული, იგივე თუნდაც ლოიალობის სისტემა განვითარებული ხომ, რომ ნერგავერთია და შემდეგ ამას მუდმივ განვითარება ჭირდება. ანუ რაც სიახლე იქნება გითხარით ის, რომ იქნება ახალი ტიპის პროდუქტი და იქნება ბევრად ალბათ ორმაგად გაზრდილი ავტოგასამართი სადგურების ქსელი. ამას 2018 შევცვალეთ ნახავთ. ბედნიერ ახალ წელს გისურვებთ, რა თქმა უნდა, წარმატებულ 2018-ს. მადლობა 2017-ის ჯერ ისევ მიმდინარე წლის შეჯამებისათვის და მადლობა სტუმრობისათვის. რუსუდან რამაზაშვილს, ფრეგოს გენერალურ დირექტორს მასპინძლობდით საქმიან დილაში და სანამ დავამშვიდობებით მაყურებელს, კიდევ ერთხელ უნდა დაუბრუნდე შვიდკაცას შესრულებულ ამ შემთხვევაში მრავალჟამიერს და საქართველოს ჰიმნს, რომელიც ზაზა ფაჩულიას თამაშის წინ საგანგებოდ მისი სპეციალური სათამაშოს პრეზენტაციისათვის შედგა. ამერიკის ჰიმნის შემდეგ შესვენებაზე სწორედ ამერჩეულებრივი სანახაობის მომსწრე გახდნენ სტადიონზე შეკრებილები. ამასობაში დავამშვიდობებით თან ჩვენს მაყურებელს. წინ ქალების ნარატივი გელოდებათ გვანცალაღიძესთან ერთად და რა თქმა უნდა საქმის კურსი ზუსტად 15 საათზე. ხვალ დილით 8-ზე შეხვდებით პირველ ეთერში.